შისტრობის თანამშრომლის თვალით დანახული გამსახურდია და კოსტავა. ერთი იყო პატიოსნები დახსასა და მეორე იყო აფერისტი. რამდენი იყო ხელფასი, თქვა აგენტის და ხელფასი არ იყო მანდან, იყო ყველა ინფორმაციაზე თავისფასი ჰქონდა. აქ არ იყო მექთამეობა? უშებაში არ არსებობდა. რომ გაელვებას კი არ არსებობდა, რომ გაეფიქრებია კაცს. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აქ მუშაობს. მოდია თქვენთან და გეუბნებიან, რომ ზვიად გამსახურდიას მიხედეთ. რას ნიშნავს? მე კი არ ვებზოდი მაშინ ზვიადის და ზვიადის გას ადამიანებს. კანონი ებზოდა. ჩვენ უბრალოდ შემსრულებლები ვიყავით იმ კანონის. მავალებ და რაღაც უცნაურ რაღაცებს. მაგალითად, გია ჭანტურიაზე. დამიწერე, რომ ეგ აგენტი იყო და ხვალ მომიწერე. 9 აპრილის შემდეგ ჩვენ ჩაბარება დაიწყეთ პატეული ბილეთებს. სულ სხვანაირად შევხედეთ ამ ქვეყანას, ამ ცხოვრებას, საბჭოთა კავშირის წყობას. მას შემდეგ, რაც საქართველოს პარლამენტში შემოვედით, ამ და სხვა დარბაზებში საქართველოს დაბადების 200-ზე მეტი სერია გვაქვს ჩაწერილი. სწორედ ეს გგონია ის, რაც უნდა ვაკეთოთ იმისთვის, რომ მომავალში ჩვენი შემდგომი თაობები იგივენაირი შეცდომებისგან დავაზღვიოთ, რასაც ჩვენი წინაპრები უშვებდნენ. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გადაცემის ერთადერთი რეალური სპონსორი იყო გირჩი. ეს გადაცემა გირჩის გამო არსებობს. და სწორედ აქედან მოდის ჩვენი ახალი დაპირებაც ადამიანების მიმართ, რომელსაც უნდათ რომ გადაცემა გაგრძელდეს. იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები გირჩისთვის წარმატებული იქნება, საქართველოს დაბადება გაგრძელდება მინიმუმ 4 წლით და ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ არ დავტოვებთ არც ერთ მნიშვნელოვან საკითხს საქართველოს ისტორიიდან, რომელზედაც პროფესიონალ ისტორიკოსებს უმუშავიათ ჩვენი გაშუქების გარეშე. არ დარჩეს იმ კითხვების გარეშე, რომელიც საქართველოს დაბადების მაყურებელს ბუნებრივად გააჩნია ჩვენ სტუმრებთან. 26 ოქტომბერს გააფერადეთ 36 და გააგრძელეთ საქართველოს დაბადება. მოგესალმებით ხალხო. ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონი თემურ ჭუმბურიძე. ბატონი თემური 1974 წლიდან მუშაობდა საბჭოთა უშრეების სამსახურში, ჯერ გამომძიებლად და დიდი ხნის მერე ბოლოს 90-იან წლების ბოლოს განყოფილების უფროსად. ბატონ თემურს ბევრ საქმეში აქვს მონაწილეობა მიღებული. ბევრ საქმეს, რომელსაც იმ პერიოდის კაგები აწარმოებდა, ხელი მიუწვდებოდა. მეგობრები ყავდა. შესაბამისად, ჩვენ დღეს მოვისმენთ ძალიან საინტერესო ისტორიას საქმეებზე, რომელიც საქართველოში 70-იან 80-იან წლებში მიმდინარეობდა უშრობის სამსახურების მიერ და საქმეები, რომლის შესახებაც ძალიან ბევრ ადამიანს გაუგია, თუმცა უფრო მეტ ალბათ არ გაუგია ამდენი დროის გასვლის გამო. მე პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ბატონ თემურ იმისთვის, რომ დამთანხმდით ინტერვიუზე. დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა და ძალიან ესეთი ახალი ინფორმაციით შევავსებთ იმ ინფორმაციას, რომელსაც საქართველოს დაბადება მოსახლეობას აწვდის. კიდევ ერთხელ მადლობა იმისთვის, რომ დამთანხმდით ინტერვიუზე. შორიდან დავიწყებ შეკითხვას. მე მაინტერესებს, როგორ ფუნქციონირებს საბჭოთა უშრეობის სამსახური მისი პირველი კომპონენტით ხალხის, ახალი ხალხის აყვანის ნაწილში. როგორ იწყებენ ადამიანები მუშაობას უშრეობის სამსახურში და რა კრიტერიუმებია საჭირო იმისთვის, რომ იქ მიიღონ? ერთი ცოდნა. პატიოსნება, გამოცდილება არ გამოცდილება მერე მოდის. ნათესავი არ ნაყავდეს ემედეში, ნათესავი არ ნაყავდეს ვაჭრობაში. ეს იყო ორი აუცილებელი პირობა. რომ რატომ იყო ეს პირობები? იმიტომ ეტყობა, სადაც არ არის, სადღაც ვაჭარი, მაინც ვაჭარი რჩება ბოლომდე ეტყობა. რაცა უნდა პატიოსანი იყოს, ვაჭარი მაინც ვაჭარია. ალბათ
ახლოს აყენებდეთ მილიციის არაშუმებსაც ვაჭრებთან. ეს კომუნისტები ასე საზღვარია. ანუ არ უყვარდათ უშიშროებას და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთმანეთში? სიყვარული არ არის მათ. მათ იყო დამოკიდებულება იმდენად რამდენადაც უშიშრობის სისტემაში მომუშავე ადამიანები ამაყობდნენ თავიანთი პატიოსნებით. Და მილიციის მოქმედებას, იმდროინდელი მილიციის მოქმედებას თვითონ კაჩაობა და ну арасорат ра арада армияшрат ранацილში ранацილში იყო პრობლემა მილიციელობა უშრო ერთმანეთში პრობლემა არასოდესა აქ არ იყო რუსეთში იყო პრობლემა მაგრამ აქ არ იყო აქ მაგრამ არ მოწონდათ პოლიციის საქმიანობაში არ მოწონდათ მათი გამოძალვა მათი მექთამეობა მათი მეტი რა რა ახლა ფორმა სხვადა უწონებდნენ და სახელმწიფო და აქ არ იყო მექთამეობა? უშვებაში არ არსებობდა. რომ გაელვებას კი არ არსებობდა, რომ გაეფიქრებია კაც. საერთოდ არ არსებობდა. კეთილი, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ საუბარს, აი გარდა იმისა, რომ ეს ნათესავები არ ყოლოდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და ვაჭრობის სფეროში, კიდე რა იყო, აი როგორ თქვენი ისტორია როგორ არის? ანუ თქვენი ისტორია როგორ იწყება? თქვენით როგორ ინტერესდებიან და მათ შორის დღევანდელი დაკვირვებით, მას შემდეგ რაც ამხელა გამოცდილება მიიღეთ, რატო აღარჩიეს? აი ეს რა არჩევის კრიტერიუმები რო წარმოიდგინოს ჩვენმა მაყურებლებმა როგორ ხდება? ახლა ერთი მე სკოლა გავიარე როგორი დამთავრებული მაქვს ჯერ მანქანაშენებლობის ტექნიკუმი. და მუშაობდი ჩარხშენებელ ქარხანაში, ელმავალშენებელ ქარხანაში, მიმუშავია რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაშიც. შემდეგ ჯარი, საბჭოთა ჯარი მოიარეთ და იქ მივიღე ოფიცრის წოდება უმცროსი ლეიტენანტის. ჯარში კურსები გავიარეთ და რაღაც მივიღე უმცროსი ლეიტენანტის წოდება. ჩამოსვლისთანავე იმავე წელს შევძელი იურიდიულ ფაკულტეტზე ჩამებარებია. ეს ჩემი ძნელი იყო ის დროს იურიდიულ ფაკულტეტზე ჩაბარება, ვიღაც უნდა ყოლოდა პატრონი, რომ მისულიყავი მაგდონეზე, მაგრამ მე მომიხდა ჩემი მესადინოვი ჩემი წვალებით მივახცე ამ შედეგს საღამოს დასრულებული. საღამოს დასრულებული ეს იმას ნიშნავდა, რომ სამუშაო უნდა მომეძრნა აუცილებლად ჩემთვის. მოხდა შემთხვევით, რომ კადრებს როცა მივაკეთე შინაგან საქმეთა კადრებს, ვეტერინარული დივიზიონი იყო საკარანტინო რესპუბლიკის ფარგლებში, იქ გამიშვეს 19-მეთაურად, მაგრამ იქ მე ვერ ვიმუშავე, იმიტომ რომ ბევრს ხედავდი, იკეტებოდა გზები, იკეტებოდა ვითომ ადამიანები, ხდებოდა ცხოველები დესინფექცია და სიამდილეში ფულის გამოძალვა და რაღაც მაიმუნები მიდიოდა. ამიტომ ცოტახანში ვეძებ დიადიესა გამოჩნდა მილიციის გადამზადების კურსანტთა გადამზადების სკოლა. სადაც შევძელი მასალებლის დონე დამეკავებია და ეს მოხდა სადღაც 71 წელს და 79 წლამდე მუშაობდი მაგ სკოლაში მასალებლად. მოხდა ისე, რომ მე საერთოდ ალბათ არ ვიცი, ისედ ვარ გაზრდილი, ისედნაირად ოჯახში, ამ ვერ ვიტან, როდესაც რაღაც უკანონობა რაღაც ხდება ამ ქვეყნად. სკოლაში დანიშნეს ახალი მასალები, ახალი უფროსი. ვარად ბახტაძე, მაგრამ ისი ეროვნების სომეხი იყო, მაგრამ რაღაც დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ძალიან მალე დანიშნიდა მეორე თუ მესამე დღეს, დღეს დამიძახა და მომთხოვა, რომ კურსანტებისგან ფული ამეკრიფა და მიმეტანა მისთვის. მე რო ამას მეტყოდა, სხვისი რო ეთქვა, კიდე კარგი იყო. მე ეს მივიღე დიდ შეურაცხყოფად. არ გამომივე ახლა იმის თქმა ლამაზი, რომ მე ეს ვიწყე ჩაუშვი და უმაღლეს დონეზე. უმაღლეს დონეზე მოხდა გახილვა მაგ საკითხის. ებედეს
ევედეს რა კომისიაზე თუ რაღაცას. სადაც წარმომადგენლობა იყო თითქმის სამართლოს უფროსები და დიეთანდობის პირები. ამ დიეთანდობის პირებთან მუცფელობა რო გამოიჩინე, მე მივხვდი რომ საცილოდ მიგდებდე რა. Sazilot mi gidem de imdinat o imdinat ikon eseni. Şekrulli ertat. Şekrulli, saz böyle şekrulli gera. Kapuça bu nebi, ama sakme şiro. Ama artıli den es, danışa ula. Tüli den beri git gmiro batro, ah kaç kusura kuru nari aksun. Etkoba, es kontrolis kuşi ko, rogurs. Როგორც ყველგან ალბათ მაშინ უშვება ძალიან ძლიერი იყო კონტროლი. ეთქობა ეს დაინახე ჩემში, ჩემი ვაში, ჩემი მოქმედებაში და სულ მალე კადრებმა, უშვების კადრებმა გამომიზახეს და შემასვებიეს ანკეტა. ამ ანკეტის შემდეგ ჩემ პიროვნებას თითქმის ერთი წელიწადი სწავლობდა. Ola çemi nabici iç oda. İsiz ki iç oda. Etet kurtulşi. Fatvas rayon şükayız. Asulü bir de. Bir başkası da ama uyga bir sene de gavişturur. İsiz ki iç oda. Nu, çamit oda, diç oda da çamit oles. Da malle. Samozda, totmeçi upe, davam tore. Yuridiği fakültede tam imiriz gaunciyelat. Ben şimdi daha iyi söylemi. Şromada çalıba mag organizasyonu. Tuhun faktörü et armatte bulu studenti kimin amacı ne yuridiği. Armatte bulu yaşla. Sağamız rakop bile başı. Mayında mı diriz armatte bulu vermiyorsa tan muşa obda tan sağlı. Nu bitirip od normal olsa saçolu sözler. İlk rakte var o ya hal dastge buluyor adamın yani kariyeri o grup zelde var. Hal dastge buluyor titkniz, öyle. Samitler zganlı baş gadis, baktık az gadis, zül tanım şu milletin yaptı. Samitler zganlı baş mas sakmes, gamozir sakmes gamozir, aren dobiye, savlops. Sami çalışmamda ki şeyle var, tam onu gidebilir sakın bilsin. Romanım diyarız, holota holota, grupşi, tam xvarek, şevzliya, dakit kos, romelme, mots me, an mi yos romelme, sakamızı mı kırdı başı, bana çıldı. Daha çeni, daha çeni sami çalışmamda ki saat kaç oldu, gaxsinelik ya kızlar, tam onu gidebilir ki muşa olur. Ara ise rokorsa kılat, kızlar gibi bulamayın da, ben orada sakın kamuzi bilebilirim. Ese yarxdeba gamozir, gamozivas unda didi gma shegzneba uno, titon unda adamien unda iqos gamozibla dabadebuli da ara ara ra ari am samsakhuris mizani, ai tkveni dakpirobit ro tsaromadgeniot ai im periodshi ramigachniat ro am samsakhuris mizania da shemdeg ai dghe matchoris ai dghevandeli gadmosakhedidan ramigachniat ro am samsakhuris mizani iqo da randomad კარგად ასრულებდა ის ამ მიზანს. მიზანი ერთი იყო. ერთი მიზანი იყო, რომ ვესახურებოდი ჩვენ სახელმწიფოს. ჩვენ სახელმწიფოს ხელმძღვანელობას კი არა. დაუშვათ და იმას. ჩვენ სახელმწიფოს ვესახურებოდი. სახელმწიფო დაცული უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა. ყოველგვარი ხერხა მთელი ცხოვრების განმავლობაში ვიცი რომ უშვება საქართველოს უშვება, მხოლოდ ერთი და ზვერავი დააკავა. ერთი ზვერავის მეტი არ დაუკავებია. ამ ხელა სისტემა ხომ მუშაობდა. მუშაობდა იმიტომ რომ ეს ზვერავი აქ ვერ მედავდა ალბათ შემოსვლა ცხურა იცოდა ალბათ. ეს არის რომ სხვა არაფერი არ არის. ხონა რა საქმეები აქვს იმ პერიოდის უშიშროებას ისეთი რამოცანებია გადასაწყვეტი მაგალითად იმისთვის რომ აი შინაგან საქმეთა სამინისტროსგან განსხვავებული იყოს.
რა თქმა უნდა, იყო ჯგუფი საკითხები, რომელსაც იძიებდა მხოლოდ უშიშვება და სხვა არავინ. Და ამ გამოძიებულ საქმეებს იხილავდა მხოლოდ და მხოლოდ უმაღლესი უზენაესი სასამართლო და სხვა არავინ. რა ტიპის საქმეები იყო ეს? ესენი იყო ტერორიზმი, იყო კონტრაბანდა, იყო საბჭოთა წყობილების აგიტაცია, პროპაგანდა. აქ უამრავი ეს საქმეში მაქ უკვე მონაწილეობა მიღებული თითქმის ყველასთან დაწყებული ჟიადიდან, შემდგომში იაჭანტურია, შემდეგ ცხეიძე, ნანა კაკაბაძე, აგერ გელა ნიკოლაიშვილი. ანუ პოლიტიკური საქმეები გევალებოდათ რაღაცნაირად? შემდეგ შუ პოლიტიკური იყო საქმეები. Სახელმწიფო ქონების დატაცებაზეც აქ იყო დიდი საქმე ებრაელებზე, იყო ცეხები, რომლებიც ძირითადად უფრო მათთვის მუშაობდა, ვიდრე სახელმწიფოს. ეგ საქმე ჩვენ კი დავიწყეთ მათ დაახლოებით თითქმის 5-6 თვე ვაწარმოებთ, შემდეგ როგორც პროკურატურის ქვემდებარე მათ გადავიდეთ, ჩვენ აღარ დავითარებია. მაგრამ მათ ჩანდა რა ჩანდა, ერთ დღეში ჩვენ ამოიღეთ 6 მილიონი მაინტის ღირებულება ერთ დღეში ცხრიგისგან, რაც იმ დროს ნიშნავდა ავღანეთში ერთი დღის ომს, ომში დანახარჯს. აი ერთ დღეში ამოვიღეთ ამდენი თანხმადი, ეს ხუმრობა არ იყო დროისათვის. იცით რა მაინტერესებს? აი მაგალითად თქვენ თქვით, რომ გიმუშავიათ ზვიად გამსახურდიას საქმეებზეც, გიმუშავიათ აი სხვა პოლიტიკურ თემებთან დაკავშირებით. რას აკეთებდა ამ ხალხის მიმართ უშიშროება? აი კონკრეტულად მე ხო იყო სულ რო პირობითად აი კაგების აგენტები, ეს რაღაცა, ანუ ერთმანეთთან ბრძოლა რაღაცა. აი რას ამ ხალხის საწინააღმდეგოდ რასაკეთებდა კაგები? რა გევალებოდა? საწინააღმდეგოდ თქვენ რას ვთქვით? საწინააღმდეგოდ მანამდე საქმის დაგზურამდე თუ საქმის დაგზურამდე? აი თლიანად, აი უბრალოდ რომ ინტერესის ობიექტად გაჩნდა პირობითად ზვიად გამსახურდია. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აქ მუშაობს, მოდია თქვენთან და გეუბნებიან, რომ ზვიად გამსახურდიას მიხედეთ. რას ნიშნავს ზვიად გამსახურდიას მიხედე? ჰაერიდან ეგრე არ იყო. იყო მათ მიერ გავრცელება სხვადასხვა ლიტერატურის. ზვიად გამსახურდია ორი ჟურნალი გამოუშვა თავის დროზე, რომელიც ესე იგი თლიანად მიმართული იყო საბჭოთა წყობის წინააღმდეგ. და საბჭოთა წყობის წინააღმდეგ ბრძოლაში, რა თქმა უნდა, უკვე ყურადღებას იპყრობდა მაგის პიროვნება და მაგის შესავლელი იქნა, როგორც თვითონ მაგის ცხოვრება, მაგის მოქმედება. ასე რა შესწავლა უნდა კონსტანტე გამსახურდიას ოჯახის ისტორიას, ზოგადად ეს ხო ფაქტობრივად საჯარო იყო? ეხლა მაგის ოჯახის ისტორიას მე არ დავიწყე, ეხლა იქ ბევრი რამე ვიცი მე კარგიცა ცუდიც. მაგრამ ასევე მისი სამეგობრო, მისი საახლობლო ყველა იქნა შესწავლილი. იქნა შესწავლილი ვი როგორ მოქმედებდა, რას აკეთებდა. ამის მიხედვით იქნა და სხვადასხვის შეგიძლიათ მომიყვეთ ეგ საქმე, რაც გახსოვთ? ხა დიდი დრო გასული მესმის, მაგრამ ნუ ბევრი არაფერი ახლა, იმიტომ მე თუ ვიყავი და მუშაობდი ძირითად მოწმეებზე. ნამყოფი ვარ მოსკოვში, მაგასთან ჩასული, როდესაც ეგ იწვა საავადმყოფოში გამოკვლევაზე. გამოკვლევაზე ჩავედი, იმიტომ რომ პირველი ეს როდის ხდება, როცა დაიჭირეს მას მერე? და ხო, როგორც ანუ მანამდე რომ ითხრათ, აი პროცესი, რომ რატომ არსებობს ინტერესი გამსახურდიაზე პირობითად და როგორ ხდება აი ამ საქმის მიყვანა მის დაკავებამდე? რა საინტერესოა? და საინტერესო იმიტომ მიდის, რომ სახელმწიფოს ებრძვის, სახელმწიფო წყობილებას ებრძვის. პრინციპზე კომუნისტებს ებრძვის იდეაში. ხო, ეხლა ამას გინდა კომუნისტური დაუძახე, გინდა კაპიტალისტური. წყობილება სახელმწიფოს, წყობა. სახელმწიფო წყობას რო ებრძვის, ეს უკვე დანაშაულად ითვლებოდა მაშინდელ კანონ კოდექსში და მაშინდელ კანონში.
დღეს ხო ხედავთ აქ ყოლაბაზ არ არის ნალაგზეს მაშინ იყო ერთ-ერთი მუხლი იყო ასეთი და მე კი არ ებზოდი მაშინ ზვიადის და ზვიადის გას ადამიანებს კანონი ებზოდა ჩვენ უბრალოდ შემსრულებლები ვიყავით იმ კანონის მეტი არაფერი თორე მე მაგის პირადი არც ინტერესი მქონია და არც სული დამოკიდება. ხო, თქვენ რატო იძიებდით ამას და თქვა შინა თუ ეს დანაშაული და კრიმინალია, რატომ ქვემდებარე იყო ხოლოთა ხოლოთ უშიშვების. ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდა იყო ქვემდებარე. მე ხო გითხარი რამდენიმე მუხლი. ზვიადის მაგის გამო ანუ აღიძრა საქმე ამ ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდისთვის? დიახ, ხოლოთ მაგის. ხოლოთ მაგის იყო მერაბი კოსტა. ხოთა შორის მერაბი კოსტა საჯეზიხტი და სკასკაი იუტუბი იყო ესა პენის ოფში იყო და სხვა ერთი სხვა რამდენიმე კიდევ ქართველი იქ და ჩვენ გავალდებულებდნენ ან მე ან სხვა წელიწადში ერთხელ უნდა ჩასულიყო მოენახულეს პატიმრები გასაუბრებოდა ქართული წიგნები ლიტერატურა ჩაეტანა თუ საშუალება იყო ქართული ფილმები ჩაეტანა სანახავ უშრობის თანამშრომლებს დიახ, დიახ. ანუ მათთვის ცნობილი იყო რომ უშრობის თანამშრომელი. ისოდენ, მაგრამ მაგალითად ყველა სიხავლით ხდებოდა კოსტავას გარდა. კოსტავა უარს ამბობდა ჩვენთან შეხვედრაზე. დაჩენი სიხავლით. რატომ ხარიცით? აა, მოწოდით რა ვიცი. და როგორ მოხდა მათი დაპატიმრება? აი თვითონ ეს საქმის არქიტექტურა რო დავანახოთ. დაპატიმრება როგორ იხსნა ახლა როგორ მოხდებოდა გამოიძახეს და არა ტექნიკურად არ ვიძახი ანუ კეცებულებების შეგროვება კეცებულება წლების განმავლობაში გროვდებოდა დაწყებული 65 წლიდან ეგრე დაბადებული იქნა 67-ში 65-დან დაიწყო კეცებულება ჯერ გამოჩნდა ვინმე სამხარაზე ექიმი რომელიც დანაც ოჯახში ტარდებოდა შეკრებები მე რეალურ მოხსოს იყო ყოფილი გენერალი ყოფილი გერმანიის ტროვაში და ყოფილი რომელიც სადაც ახლურთებობა დაიჭირეს იყო ვიღაც ქამატონი კიდევ კავთარაძე თუ აღარ მოხსოს ხოლმე ახლა ყველაფერი აღარ მოხსოს მე ماشي იყო დრო შეხება მქონდა და ზოგიერთი დამიკითხავს კიდევაც მაგალითად სამხარაზო ლაპარაკი ექიმი მაგის მიწერდა ხშირად დაგეთხო დაგეთხოზე არა ხშირად ჩატარება ჩხრეკის ვიდრე ინფორმაცია მომდიოდა რომ იმდენად ვერ იყო კარგად რომ ხან მოკვდას მიპირებდა ხან ეს თავიანთ ფანტაზიებით რა ეს ვინ ვერ იყო კარგად ეს სამხარაზო ზომავო ექიმი იყო ცოტა ვერ იყო კარგად აზროვნებით და ხანას ფიქრობდა ხანასა და ამას ამჟღავნებდა ეს მისი გამჟღავნებული აზრები ჩემამდე მოდიოდა რამდენიმე შეგამა ჩატარებული და უამრავი მასალა წამოღებულია საგად აგიტაციისთვის გამზადებული მასალა აქ სადღაც ეს სამყაროში თუ ხარა რა ქვია სუპელი ამერიკა სუპელში ჰქონდა სახლი და იქიდან ჩხეკის ჩატარების შემდეგ ორი ტომარაის ამოიღე მასალა და შემდეგ ერთ-ერთი შემდეგ კიდე მომიწია იქე ჩასვლა და კიდე ორი ტომარა მასალა იმდენად თუმცა ეგრევე არ დაგიჭერიათ როგორც მე აა დაჭერით არ დაგვიჭერია ანუ ეს მასალები მანამდეც იყო აღმოჩენილი მასალა გროვდება ვეცნობოდით იმ მასალას თუ ძალიან ახლა გაიარა ქუჩაში შეაგინა ამ თავრობის ახლა ამ თავრობის მე შემინე შევაგინო მაგრამ ეს არნიშნავს დანაშაულს ამასაც ითვალისწინებდა მაშინ დელიკოდისი რომ თავრობის გინება არაფერი არ არის თორა მოქმედება თავრობის აწინააღმდეგო მოქმედება რასი გამოდიოდა აგიტაციაში ძირითადად სხვა ადამიანების თავის ყველა თავის ყველაზე მოყვანაში რა
Ანუ იდეაში მიუხედავად იმისა, რა მომენტია ის, როდესაც გადაწყდა რომ ესენი უნდა დავიჭიროთ. Თუ მაგაზე არსებობს მანამდეც არის ესეთი გაზეთები, ჟურნალები, ამოღებული მტკიცებული გაზეთები. Რამე კონკრეტულ ფაქტორს უკავშირდება რომ ამ წუთას ესენი უნდა დავიჭიროთ? კარგი, გეტყვი, არ შეგაინტერესებს, უკვე მივხვდი რა. Აქ რა ხდება ისე ჩვენ მასალებს ოდის როცა შესწავლა მიმდინარეობდა ოდის ყავდა კურატორი ცენტრალური აპარატიდან მოსკოვიდან ისინი ჩამოდიოდა სწავლობდნენ ჩვენს მიერ შესწავლილ მასალებს და გადაწყვეტილება ღებულობდა მხოლოდ ისინი დაგვეჭირა თუ არ დაგვეჭირა ყველაზე თუ ამ პოლიტიკურ საქმეებზე თითქმის ყველაზე პოლიტიკურ საქმეებზე აქ ძირითადად პოლიტიკურ საქმეებზე ლაპარაკი იმიტომ რომ ოთ უკვე 99 წლის შემდეგ 9 აპრილის შემდეგ არა უფრო 9 აპრილამდე უფრო 9 აპრილამდე პირადად ჩემთან გრუნდებოდა დაახლოებით 32 პიროვნებაზე 32 ადამიანზე საქმე საცალკე საქმეები იყო ყველა მოქმედი იყო როგორც ანტისაბჭოთა პიროვნება წარმოჩენილი ამ 32 საქმიდან ეს საქმეები აღძრული იყო ყველა ყველა და ყველა იყო გამზადებული იმისათვის რომ ესენი დაეპატიმრებიათ და ის არც 9 აპრილის დემონსტრაცია შედგებოდა და არც შემდგომი რაღაცები. მაგრამ აქ იყო ლოდინი, ეს საქმე თხოვებით ეწყო ჩემთან, მე არაფერს არ მუშაობდი, მარტო ბიჭები ველოდებოდი განგარგულებას, ბრძანებას მოსკოვიდან. დაგვეჭყვა თუ არ დაგვეჭყვა ეს საქმე. აგვაყვანა თუ არა ადვილობაში ეს პირობა. Ну, трабахвид გამომიოშხებივით, რომ აი ინაურთან მომივიდა თემაზე საუბარი, კი ინაურმა მაშინ თქვა. ეს ამათ ჩვენ ვეღარ დავაპატიმრებთ. შეეში მაგ საქმეებს ჩააბარი არქივში. აი, ისი სიტყვები იყო, რატომ გასა? რატომ გაიხსნა ჩემთან არ ვიცი. Ну, 9 მარტი გამეორდება, ეგ იგივე 9 აპრილი. Ну, კომუნისტური წყობა იშლება, აღარ იქნება და ასე და ასე. Ora პირველ შემთხვევაში პირობითად აი სადაც 77 წელია. აი ამ დროს ვინღებულობს გამსახურდიას და კოსტავას დაპატიმრების შესახებ გადაწყვეტილებას, რეალურ გადაწყვეტილებას. რეალურად ვინღებულობს ისევ და ისევ მოსკოვში. არ შეუძლია ინაურს თქვათ თქვას რომ არ არის ესენი დასაჭერი, რომლის აზრი ხომ ეს ცეკაზდიანსაც შეუძლია გადაწყვეტოს ცეკაზდიანმოს. შოშოის შევარნაძეს ნამდვილად გადაწყვეტილი გადაწყვეტილება მიღებული ამ საქმეებს. რა ტიპის გადაწყვეტილება? გადაწყვეტილება რომ შეწყვეტილიყო საქმე მაგათ მიმართ. ეს მანამდე? ხო, მანამდე იყო. მანამდე იყო. იყო მაგალითად ხო, ვიტრაიდ მოსკოვში სერბსკი სერჩი იყო გამოკვლევაზე და პირველი დასკვნა მოაწოდეს განდიდების მანია, შიზოფრენია. ესო ჩამოიტანეთ. ეგრევე გააცნეს შევარნაძეს და პირველი მაგის სიტყვა იყო რასამო კონსტანტინეს ბიჭი გიჟად გამოიყვანოთ. რამე გააკეთეთ, რომ ეს დასკვნა არსად არ გამოჩნდეს. მე ამას ისე რამეს ამბობ, მეგონი არავის არ უთქვი არა ჯერ. მე მონათხრობად გამიგია. აა. ხო და ისე რომ რამდენიმე კაცი ისევ მოსკოვში ისურჩი პროკურატურის დახმარებით, საკავშირო პროკურატურის დახმარებით შეცვალეს ეს დასკვნა და წამოვიდა დასკვნა როგორც ნორმალური და გასაგებელი პიროვნება. ხო, მაგრამ ის დასკვნა ხო თავისუფლების საგზური იყო? თავისუფლების და ეს დასკვნა ციხის. თავისუფლების იმდენად არ იყო, ესე იგი გამოდის რომ ის უნდა მოგეთავსებია სამკურნალო დაწესებულებაში. და ადამიანი რომელიც იბჟის საბჭოთა წყობილებას ებჟის ესე იგი გიჟია. ანუ ეს არის შემთხვევა, როდესაც
ფსიქიატრიული დაცულების გამოყენება ხდება პოლიტიკური მიზნებით, რაზეც ხშირად საუბრობენ საბჭოთა კავშირში. გამოყენება, მაგრამ არა იმ მიზნით, რომ პიროვნების საწინააღმდეგოდ. პიროვნების საწინააღმდეგო არ მომხდარა. Ამ შემთხვევაში სახელმწიფო წინააღმდეგ მოხდა ეს ყველაფერი. იმიტომ რომ მან განაგრძო თავის საქმიანობა, რა. Ის შეტყოში ეს იმიტომ რომ იმ დაწესებულებაში არ მოხდა, არამედ მონანიების სანაცვლოდ გამოუშვეს. იმ შემთხვევაში, იმ არა, იმ შემთხვევაში დაწესებულებაში იქნებოდა მაგის მაგას უკვე მაგის აგიტაციას, პროპაგანდას, მაგის მდგომარეობას, მაგის პიროვნებას უკვე არავინ ყოველდღეს აღარ მიაცხებდა და არ გააგიჟებდა ის ახალს, როგორც შემდგომში იყვნენ მაგაზე შეყვარებულები და გაგიჟებულები რო იყვნენ. მიწუმეთეს ორ არ მიდეხნა მე მაგ თემაზე ლაპარაკი მე რა არის ერთადერთი როდესაც პრეზიდენტი გახდა რატომღაც მე მიცნობდა ძალიან ახლოს იმიტომ რომ ხაზალია უკვე აქ არ მსახურობდა კუბაში იყო წასული კუბაში იყო მე ვიყავი ერთადერთი დარჩენილი და ყოველდღე თავის კაბინეტში გავომიზახებდა მინისტრი შრევის მინისტრი მისაგებში ზიელოდება, მე შევდივარ, გამოდივარ, როგორი ლამაზია. არ გამოდის ლამაზია რა. მავალებ და რაღაც უცნაურ რაღაცებს. მაგალითად, გია ჭანტურიაზე. დამიწერე რომ ეგ აგენტი იყო და ხვალ მომიწერე. ეს ხაი არ იყო, როგორ დამიწერო. შე იყო, ხარ იყო, დამიწერე მომიწერე. აი ეს რაღაცებს მოგვიდა და მე კამათი და ჩხუბე. მე ვეჩხუბებოდი, რომ იყო პრეზიდენტი. ასეთი რაღაცა არ არის და ვერ გავაკეთებ. მე იძულებული გავხდი მიმეტოებია ყველაფერი სამსახურის ისე და საერთოდ წასულიყავი ქვეყნიდან. მე უკვე მე მოხარაზე გადავიდა როცა ამას არ ვაკეთებდი. თქვენ ზვიადის დროს წამოხვედით თუ მე წამოხვედით? ზვიადის დროს წამოვედი. მაგრამ მე გადამიყვანეს კადრების გაყოფილებაში. ეიმსა კადრების გაგარგულებაში. გაგარგულებაში 2 წელი ვყავი კადრების გაგარგულებაში 98-ში გავთავისუფლე. ამ შევარნაძეს და არ უცდია და თქვენ უკან დაბრუნდება. ბათიაშვილი მოვიდა მაშინ ახალ უფროსად მინისტრად, რომელიც ძალიან ახლოს მიცნობდა მე. მაგის შესვლა კაბინეტში, როდის შემოვიდა შენობაში, რატომღაც მოხდა რომ იმ დღეს მე ჩამოსული ვიყავი საქართველოში, იქ ვიყავი იმ დროს. მიმოიხადა კაცმა და დამინახა მოვიდა გადამეხვია. სკოლამ შვები დამოისუნთა, ერთ კაცს მაინც ისროს მადლობა ღმერთსა. ავიდა თავის კაბინეტში და ერთ საათში შემატყობინეს, რომ შენ განთავისუფლებულ ხარ სამსახურიდან. მიზეზი არ უთქვამთ? ავედი მე, მივედი შევედი, ვთქვი რა გააკეთე ხმა. ერაგლი მე ოჯახში კაზდილი კაცი ხარ. ინტელიგენტი კაცი ხარ. ამიზახე შემიგითხე რა. იქნება მინდა დარჩენა მუშაობა, იქნება არ მინდა. როე კალბომი მივიდა სწორედო. სწორედ არ მომივიდა, დაწერე გაცხადება ხელახლა აღადგენა. ვთქარი. მე დიდი მადლობელი ვარ, რომ გამიშიმეთი. აბა შათურა დიდი მადლობელი. აღდენას აღარა არ თხოვლო აღდენას მე. აი ესე ის იყო ახლა. იმ დროს აღდენა მართლა არავის არ უნდა და იმდა შემოვიდა მხედრიონი. შემოვიდა მხედრიონი, რომელიც ნარკოტიკებით გაჟღენთილი. ახლა ზოგს შეიძლება არაფერ დამიაჩნეს ნარკოტიკი, მაგრამ უშრობაში ნარკოტიკის ხმარება ადამიანისთვის ეს უკვე დანაშაულია. სხვა შეიძლება სხვა სამსახურში გამოიყენონ რამდენი წინა, მაგრამ აქ არა. ამი ესე იგი, იმენა დასუსტებულები იყო, ეს ჩამოკიდებული ავტომატები ცალ მხარეზე წევდა იმას. კლავს თუ ხელს ტანს. ესენი დადიოდა ყველა კუთხეში უკვე. ნემსი და ის ეგ და კუთხეში. მათი გააკეთებული საქმე ხო წარმოვიდგენია და იქ გაჩერება უკვე. და მართლაც არ ღინდა, იმიტომ ძალიან კარგი ბიჭები რომ იმ დროს მათი უგუნურების გამო დაიღუპენ. თქვენ რადგანაც თქვით რომ კოსტავას და გამსახურდია საქმეზე მუშაობდით, და როგორც თანაშემწე ამ ვისაც ეს საქმე უშაობდა. ჯგუფი არა, თანაშემწე არ ითვლება იქ. ჯგუფი არის, საგაუნძიებლო ჯგუფი, ჯგუფის მონაწილე. მე მაინტერესებს უშიშროების თანამშრომლის თვალით დანახული გამსახურდია და კოსტავა.
რა საერთო აქვთ მათ და რა განსხვავებები? რითი განსხვავდებიან ერთმანეთისგან? რა აქვთ მსგავსები? ერთმანეთ შორის? ხო, აი ეს ორი ადამიანი რო დამიხასიათოთ, ვისაც აკვირდებოდით როგორც უშრეს თანამშრომელი. ერთი იყო პატიოსნებით ახსოვსა და მეორე იყო აფერისტია. რატომ ფიქრობთ ასე? თავიან მოქმედებით და საქმიანობით. მაგალითად მერავის არ უნდა და მათ შორის რომელიმე ყოფილიყო პრეზიდენტი. იყო საჯარო მაგაზე მათ შორის ლაპარაკი შემდგარი რომ აღარ მახსოვს ის რომ კოსტავას ერთად დაიღო ჯავახიშვილი იყო თუ რა წერეთელი. Ну, Чавчавадзе. Чавчавадзе. Ай мазе еко лапараги, модиец. Рогорме президента, ჩვენ კიდე პარტიიდან ხელმძღვანელობს. Ак მოვიდა ხელი შეხება ერთმანეთის მიმართ. Инდენა, რამდენადაც. О. Рогор ამდენი მიბრძოლეთა და ვიღაც პატარა ბიჭებს დაუთოთ და ამდენი ესე არ გამოვა და ай мазе еко რაღაც. აქ ჩანს ადამიანის ურთიერთობა საქმისადმი. ურთიერთობა არა კარიერისადმი, კარიერისგან, არა საქმისადმი. მეტი არაფერი რა, ახლა დაჩენი ეგრა, ისტორიის გადასვლა ეს ჩემი სალაპარაკო გადასაწყვეტი არ არის. დანარჩენი ხალხი, ვისაც აკვირდებოდით ასევე დანარჩენი პოლიტიკური ფიგურები იმ პერიოდის. ისინი რა შვებიან, რატო იქცევენ თქვენს ყურადღებას და იმათ მიმართ რა ტარდება განსხვავებული, თქვა თუ იმათ მიმართაც იგივე ტარდება. ყურადღებას იცევდა მხოლოდ და მხოლოდ მათი საქმიანობა, თორემ როგორც პიროვნება ყველა ნორმალური და დალაგებული ხალხი იყო ახლა. მე მაგალითად ყველა პატიმრობის შემდეგ ვინც გამოვიდა, იაია ჭანტურია, გინდა ირაკლი წერეთელი, გინდა ნანა გაგა. ყველა მეგობრობდა ეს ია ახლა აღარ არის ცოცხალი. ყველა მეგობრობს დღემდე ჩემთან. ეს არ ნიშნავს იმას, რომ დავიჭირე და მე ინსტერი ვარ და რაღაცა გადავწყვიტე. არა. ეს კიდე წახალად გითხარი, ახლაც გითხარი. მათ იჭერდა მაშინდელი კანონი და რა მე მე ვიყავი კანონის ხოლმე და ყველა შემსრულებელი და არა ვინმე მეტი არაფერი არ საქმე ინტერესებს. აი ამ პირობებში, რა პირობებშიც მუშაობა უწევს, იმ პირობებშიც რომ აი მაგალითად მისი რეპუტაცია შელახულია გამსახურდიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, თქვენ ცარახასიათებთ მას დადებითად, რანაირად ახერხებს ის რომ იმ პირობებში როცა ეს ყველაფერი არსებობს, როცა ამდენი მოწინააღმდეგე გიყავს, როცა ჯერ კიდევ უშრობის სამსახურები აკონტროლებენ ასე თუ ისე სიტუაციას, ეს კაცი იგებს. აი ეს როგორ ხდება? მაშინ რა აქვს მას ისეთი, რომლითაც ფაქტობრივად მიუხედავად იმისა, რომ ყველა მის წინააღმდეგე არის, რაღაც მომენტში ყველას უგებს. ფაქტობრივად მან კი არ მოიგო. მოიგო 9 აპრილმა. 9 აპრილის შემდეგ ახლა ჩვენ ყველა ყველა ის ვისკი მშოვი ყველა კომუნისტური პარტიის წევრები ვიყავით. ასეთი არ იყო უპარტიო. ყველა 9 აპრილის შემდეგ ჩვენ ჩაბარება დაიწყეთ პარტიული ბილეთებს. და რატო? უკვე სუსხანაერიად შევხედეთ ამ ქვეყანას, ამ ცხოვრებას, საბჭოთა კავშირის წყობას, რო არა ადამიანურ მოქცევას, ზოგიერთი ეროვნების თუ არაეროვნების. ამან უფრო მეტი ზეგავლენა იმოქმედა ხალხს და ამ დროს გამოჩნდა ვინმე ბელადი. ბელადი სახით გამოჩნდა ეს. მაგრამ ამ ბელადსაც ამ საქმეში 9 აპრილის მოწყობაშიც კი აქვს თავისი წვლილი. თავისი წვლილი. თანაც თავისი იმ რამეზე კიდან რომ გაიპარა, როგორც დღეს იპარებიან, რომ მოაწყობენ რაღაც მიტიგებს და მერე იპარებიან, ისე მოაწყო მაშინაც იმ რამეს თვითონ გაიპარა და თხვა კიდევაც. მე ჩემი საქმე გავაკეთე. ააკეთა თავი საქმე, რომ ამდენი ხალხი დაიღუპა. ხო, მაგრამ ვინ დარჩა იქ? ვინ არ გაიპარა მაშინ, ასე რომ შევხედოთ? ვინ უფრო დაბალი დონეს რო ვიტყვი. მაგალითად წერეთელი მახსოვს რო იქ იყო. ეხლა ჩვენ ახლა რა არის ის იმ რამეს დანა მანამდე იყო ტაზარულ მდგომარეობაში ვიყავით გადაყვანილი ორი კვირით ადრე რომ რაღაც უნდა მომხდარიყო ვიცოდით ნუ ტაზარულ მდგომარეობაში სამსახურში ვიყავით დღედაღამე იქიდან არ მიშვებდა და ზუსტად იმ რამეს ზუსტად სამ საათზე გამოცხადდა
Ну, тависуплеби ყავით, შეგვიდა საქმეში წასვლა. Ახარებულები ჩოჩკანები და დაუბანლები ის. Ვინ არ გაიქცევა საქმეში? Თითმის შორს არ ცხოვრობდი მე და სადღაც 4-ის ნახევარზე უკვე საქმეში ვიყავი. Вона рагас гасуптаеба давцеки და 5 საათზე შემოვიდა საერთო განგაშის ზარი და მაშინ მივხვდი რომ რაღაც მოხდა მოხდა ის რაც არ უნდა მოხდეს საერთო განგაშის ზარი რას ნიშნავს ეს სამ სხვა ტელეფონი ყველა ტელეფონი იყო ჩართული ერთ ზარს ყველა თანამშრომლების ტელეფონი ხო ერთ კრომკაზე რო იყვიან ერთ ილაქს დანარჩენი პოლიტიკური ხალხი, რომელიც ამ პერიოდში მუშაობს, აი რაღაცნაირად რაღაცას აკეთებენ. Და ზოგადად აი ის რომ ერთმანეთს ეს ხალხი კაგების თანამშრომლებს შეკრულებს რაღაცას ეძახის. ამაში რა არის? მე არ გთხოვთ არავის სახელი და გვარის დასახელებას, მაგრამ მე მინდა ფაქტი წარმოვიდგინო. Ამ ფაქტში ზოგადად აი ამ ერთმანეთის დადანაშაულებაში. Რა იყო სიმართლის მარცვალი და რა იყო გადაჭარბებული ზოგადად? Მე არც ერთი მათგანი, როგორც აგენტი, არც გამიგია და არც მინახავს. ეხლა მე აგენტურას შეხება უფრო ნაკლებია, გაუნძებლებს, ნაკლებია შეხება. Ძალიან იშვიათ და აუცილებელ შემთხვევაში. Მაგრამ ჩემი წარმოდგენით, მათი პიროვნების გათვალისწინებით, მათი ცოდნით, აგენტურა როგორც აგენტი არავინ არ გადაქცეულა და არავინ არ მომხდარა. აქ ეს იყო ერთმანეთის დაბრალება და აი მაგალითად რატომ ხოვდა ზვიადი დამეწერა გია ჭანბურიაზე რო აგენტია, იმიტომ მოწინააღმდეგე იყო იმ დროს გია. და ამით უნდა გამოეყვანა ის როგორც მტერი ეროვნული მოძრაობის და არა როგორც გმირი იმის საქმეების. აი სამეთი რა რაღაცა. ხო, მაგრამ მე მახსოვს რომ რაღაც დოსიები ქვეყნდებოდა გაზეთებში ერთი პერიოდი, ეს ზონ პოლიტიკური ზონის ნაწილი იყო. იმ ის დოსიები თქვენი წარმოდგენით ნამდვილი იყო თუ აყალბებდნენ ამასაც? დოსიები არაფერი არ გითხრათ, ვახტანგი. ვახტანგი მითხრა რომ ზვიადი ვისაც აბრალებდა კგბ-ს აგენტობას, რომ როგორ წესი მართალი იყო, იმიტომ რომ მას სესია ჰქონდა, მე მივეცი, მე თვითონ აწილებდი მის გადაცემაშიო და ახლა ესეთი რაღაცა. ეს არ უთია სწორი. არა, უშავს. სიაკი მი სიაკი მისის, მაგრამ იმ სიაში მე მგონი არც ერთი არ იყო აგენტი. ანუ სიამიცეს, იმიტომ რომ ცხოვრობდა. შეცდომაში შეეყვანათ თუ იმიტომ რომ ეხმარებოდნენ სხვების დადანაშაულებაში? ცხოვრობდა. აგენტურის გაცემა ეგ იგივე დანაშაულია. რაიც ყველა წობა მოდის, ან თვითონ პრეზიდენტს როგორ გინდა არ მიცე? რატომ უნდა მიცე? Ну პრეზიდენტია. Президентия, პირველი კაცია ქვეყანაში. მე რე. როგორ შეიძლება მას ინფორმაცია, რამე ინფორმაცია ხელიდან მიუწოდებოდეს? თუ ეს მოინდომა. ო, რამდენიერია თქვენი აზროვნება, მოიცა დღევანდელმა პრეზიდენტმა მოითხოვოს ეგ და დღევანდელი პრეზიდენტი ხო პრეზიდენტი არ არის, მართლა პრეზიდენტზე ვიძახე. რატო გონი არის ის მართლა პრეზიდენტი? ქვეყანაში პირველ კაცს. არა, რატო გონი არის ის მართლა პრეზიდენტი იყო? ის იმას წარმოდგენა არ ქონდა ქვეყნის წყობაზე და სისტემაზე. მაგრამ ის ინსტიტუციურად პრეზიდენტი იყო. კი, მაგრამ საერთო წარმოდგენა არ ქონდა როგორ უნდა ან ეკონომიკაზე, ან პოლიტიკაზე, ან საერთო არ ქონდა რაღაცა. ეს იყო მიშვებული, რომ როგორმე რაღაცა გამოვა. არ გამოვიდა როგორღაც რაღაც. თქვენი აზრით, რატო ვერ დააზღვია საბჭოთა უშროების სამსახურებმა ის საფრთხე, რომლითაც საბჭოთა კავშირი დაიშალა? მე ხო გეუბნები, რომ 32 პიროვნებაზე ქონდა საქმე აღზრული, დაწყობილი საქმეები, რომლის დაპატიმრებით საქართველოში საერთოდ დისიდენტური მოძრაობა ქმნებოდა. კოსტავაც იყო ამ სიაში მეორე. კოსა, არა, მეორე და აღარ იყო. იმ დროს ეგენი ჯერ კიდე პატიმრები იყვნენ. ჯა ზიადი ახალი გათავისუფლებული იყო, კოსტავა ჯერ კიდე პატიმარი იყო. ხო და. გა, როდესაც
ზემოდან. ზემოდან რა არის? საკავშირო უშრების მინისტრი. და ის ზემოდ ვინ დგას კიდევ? პრეზიდენტი გორბაჩოვი. რომელიც არ გაძლევს ნებართვა ამ ხალხს შეეხო. როგორ ფიქრობ? გამოდის ის რაც აღმოთქვით. არა, ნუ ხა თუ ნება არ მოგცეს, მაშინ მაშინ არა, ხო ვიღაცა ხო ვერ დარწმუნდა იმაში, რომ ეს საჭირო იყო. აქამდე ხო წმუნდებოდნენ. არა, ვიღაცა დარწმუნებული იყო, რომ ეს საჭირო იყო, მაგრამ არ გააკეთა. ეხლა დღესაც იძახიან, რომ გარბაჩოვი გარბაჩოვმა დაშალა საბჭოთა კავშირიდან და რატომ დაშალა? რა ძლიერი უფრო დიდი ქვეყანა არ აწყობდა ხელმძღვანელი ყოფილიყო ვიდრე პატარა რუსეთის. აქ იყო რაღაცა, არა? რაც ჩვენ არ ვიცით. რაც შეიძლება იეჭვიანო უბრალოდ მეტია. ნუ ეგ იმედია დიდი პოლიტიკაა, ეგ უკვე მაგაშია, არც მე ვერ ყვები და არც ვაპირო მაგაზე. რა სულის უშიშროების სამსახურისთვის ცეკას პირველის დივნის ცვლილება? ცვლილება? აი მაგალითად იყო შევარდნაძე, მოდის პატიაშვილი. არაფერი არ არის. სისტემა სისტემაა. ქვეყანა ქვეყანაა. წყობა ერთია. ძალაუფლების ვერტიკალი როგორ არის თქვენი დაკვირვებით გადანაწილებული შევარდნაძესა და ინაურ შორის? ვის რა ძალაუფლება აქვს და სად იკვეთება მათი ინტერესები თუ დამოკიდებულებები რაღაცების მიმართ ერთმანეთთან? აქ რაც უნდა ლაბორატორიაზე ცეკას პირველი დივანია, პირველი კაცი ქვეყანაში. და მას ექვემდებარება თუ ემორჩილება ყველა მინისტრი. ყველა მინისტრი. მათ შორის ინაურიც. თუმცა ინაური ძალიან არ მოწონდა მას. ცდილობდა მოშორება, მაგრამ ინაურს იმდენი ძალაუფლება ჰქონდა კიდევ უფრო მაღალ ეშალონებში. Ну, я первый мухер, который соли мис. Я Саше იყო, როგორმე მოეშორებია ეგ. რაში გამოიხატება ეს და თქვენ როგორ გძნობდით ამას? ან ნაური როგორ გძნობდა? მე რატომ რა მეგზნობ? ეგ გძნობა თვითონ ნაური და თქვენ საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ ებძოდა შევარნაძე ინაურს? ეგ შეიძლება უფრო ალბათ ჭორის ზონაზე ვიდრე სინამდვილეში. იმით იყო რაღაც რაღაცები პლენუმებზე თუ რაღაც ყრილობებზე, სადაც ხდებოდა კბენა. ამა თუ იგი არა პირდაპირ ინაურის. ვინ იყო ინაური? რატო ჰქონდა მას ასეთი რეპუტაცია თქვენი დაკვირვებით, როგორც ადამიანს რაუნდება? რო თქვა ეხლა წარმოშობით გლეხი იყო, მაგრამ უჭვიანესი პიროვნება იყო. უჭვიანესი და უპატიოსნესი. ეგ იყო ომის დროს საბჭოთა ჯარების სარდალი ამიერკავკასიაში თურქეთისკენ, თურქეთის საწინააღმდეგოდ. რომელიც გამოყენებული არ იქნა ვაჟი, მაგრამ ხო იყო. მაგრამ უჭვიანესი პიროვნება იყო. აი გლეხური ჭკო, რომ ეძახია გლეხური ჭკო, რომელიც უფრო მართალია და სწორია და ლამაზია, აი ქეთი ჭკო ხომ. და სიბძნა. ჩინას არ ხედავდა ბევრ ამას. ეს რაში გამოიხატებოდა სამსახურეული საქმიანობაში? ზოგადად რა უნდოდა მას? სამსახურეული საქმიანობაში არ არსებობდა ვინმე დაეშავებია თანამშრომლებს და მაგას დაესაჭა. არ არსებობდა ვინმე პასუხებაში მიეცა. მაგის დაჟა იყო სამსახურიდან აი თავისუფლებია. სვაბოდე. მოჩებოდა მაგით. და ვერც ვერავინ იფიქრებდა, ვერც ვერავინ ბედავდა, რამე დაეშავებია. იმისში შეთქი არა, რომ ინაურია თუ სახლში წადიო. იმიტომ რომ შეცხენილი გამოდიოდა მთელი კოლექტივის წინაშე. და მთელი კოლექტივი ცოტა კი არ იყო 2000 კაცი საქართველოში, დიდი კოლექტივია უკვე. ო, დაახლოებით 2000 კაცამდე იყო ცოტა ნაკლები. აქ შედის საიდუმლო აგენტებიც თუ ჩვეულებრივი თანაშტატიანი? თანაშრომლები, აქ საიდუმლო აგენტი თანაშრომლად არ ითვლება. საიდუმლო აგენტი შეიძლება 10000-ზე, 20000-ზე და უფრო მეტი იყოს. და რამდენი იქნებოდა თქვენი წარმოდგენით? არ ვიცი, მაგას ვერ იტყვი. ეხლა
ცოტა ჩაშებულია და ერთ ნუ ერთ თამაშობას ერთი 15 აგენტი მაინც უნდა ყოლოდა და ეგარში რა მეიოთ ანუ თუ 2000 თანამშრომელი იყო 5 მითხარით ხო 15 მაინც უნდა ყოლოდა მაქსიმუმ ну кай 100 მუშაობა საშუალო უნდა იმუშაობა 20000 ადამიანი იყო უშიშროების სფეროში დამსახურებული. საკმარისი იყო იმ დროისათვის, საკმარისი იყო. ტექნიკა ჩვენ არ ქონდა და ის არ ქონდა, მაგრამ საკმარისი იყო აგენტურის მონაცემები. და რა იყო ეს აგენტურა სად უნდა ყოფილიყო ჩანერგილი და რა ევალება განსხვავებული აგენტს ვიდრე პირობთან გამომძიებელს ევალება ან სხვა ვინმეს ევალება ამ დასაქმებულს, ღია დასაქმებულ ადამიანს უშრებაში. გამომძიებელს აგენტურასთან არაფერი არ ესაქმება, არის ოპერატიული მუშაობა. ოპერატიული მუშაობაში გამოიხატებოდა ვინ რას ფიქრობს, თუნდაც უნივერსიტეტებში, თუნდაც სახელმწიფო დაწესებულებებში, თუნდაც თითქმის ყველგან სადაც ვინმე ფიქრობს აზროვნებს, რა ზე გამოდის რა. ქარხნებშიც კი იყო სპეცგანყოფილებები. და ის სპეცგანყოფილების უფროსი აუცილებლად ყოფილიყო უშიშროების თანამშრომელი და სხვა არავი. ეს ODR-ებსაც იგივე ფუნქცია ჰქონდა, ხო? ODR-ი თითქმის ეგ უკვე იცვლება ODR-ი ერთად წამყვან თანამშრომლად იმ დაწესებულების. მაგრამ გამოდის ორმანკი. როგორც იმ დანაშ როგორც იმ რა ქვია სამსახურის ასე ამ სამსახურის ორმაგი თანამშრომელი გამოდის ODR აგენტი ოდესაც ორმაგი არ არის ეს ორმაგი გამოდის და რა ევალება ამ ხალხს აი მაგალითად ხო ჩვენ გაგვიგია ხშირად კრიტიკა საბჭოთა უშიშროების სამსახურების იქ ვინც მუშაობდა იმ ხალხისაც მათ შორის განსაკუთრებით აგენტების ანუ უფრო ნაკლებად ალბათ სტატიანი თანამშრომლების მაგრამ უფრო აგენტების რას აშავებდა ეს ხალხი ასეც რომ პირობითად საზოგადოებაში ჩამოყალიბებულიყო აზრი რომ ესენი რაღაცა ცუცაქმის აკეთებენ აგენტურა ცუცაქმის რა თქმა უნდა მე როდესაც სხვა ადამიანზე მის პიროვნებაზე მის პირაცხოვრებაზე სხვას მეუბნები ეს უკვე ცუდი არა მაგრამ ეს იყო სახელმწიფოებრივ დონეზე რომელიც ანაზღაურებადი იყო არა და ანაზღაურების გულში ბევრი ბევრს ამ ცოდვა ჩადიოდა აქ არაფერი არ არის რამდენი იყო ხელფასი ვთქვათ აგენტის და ხელფასი არ იყო მადანე იყო ყველა ინფორმაციაზე თავის ფასი ქონდა რა იყო საშუალო ფასი ღირებული ინფორმაციის შეიძლება 5 მაინტიდან დაწყებულიყო 10 15 მაინტი მეტი არა ცოტა სიხდიდა უშიშროებს ძალიან ცოტა ცოტა და მაშინ რატო ხონდა ამ ხალხს ინტერესი რომ მათთან ეთანამშრომლო? იმიტომ რომ ხელშეუხლებელი გამოდიოდა. როცა გაუჭირდებოდა რამე ასადმე და პატრონი ყავდათ. ო, უშევი თანამშრომელი ახმარებოდა. და მე მაგას ფსიქოლოგიაში ვერ შევიწრები, არ ვიცი რატო იყვნენ. ეგ მაგათი საქმეა. ეგ არ არის ერთი. მაგ იგი ფსიქოლოგიუნა იყო რომ ეგ განსაზღვრა. აი რა ითვლებოდა თვით როგორ საქმე რომელიც აი არ უნდა ეპატიოს ყველა ვარიანტში და დავსაჯოთ და ამორალურად ითვლება მათ შორის თანამშრომ სისტემის მხრიდან და რა იყო ისეთი თემა როდესაც უშრობის სამსახურის თანამშრომელს ესმოდა რაღაცნაირად იმ ხალხის ვისაც უთვალთვალებდა. უთვალთვალებდა თუ რასაც აკეთებდა და რა იყო უშუალოდ ზეწოლის ფორმები, აი სიტყვაზე ინფორმაცია მოაგროვე რომ ეს კაცი არაზროვნებს საბჭოთა კავშირის მოთხოვნების შესაბამისად. თამაშობენ რაღაც ვერასდროს ვერ წყობდა. თამაშობენ იღებდა მხოლოდ ინფორმაციას, რომელიც გროვდებოდა ოპერატიულ საქმეში, ოპერატიულად აღძრულ საქმეში. რომელსაც მე უკეთებოდა ანალიზი და გამოქონდა დასკვნა, ვინ რა არის, რა წარმოადგენს და რას აპირებს თუ აი აქიდან ცალკეულ თანამშრომელს არის უფლება ჰქონდა და არის დავალება ჰქონდა რაიმე ზომა მიიღო. აი მაგალითად მოაგროვე ინფორმაცია რომ ვიღაც ადამიანი სახელგამტეხი ცნობები ვიღაც ადამიანზე ვთქვათ ვიღაც ადამიანი არის რა ვიცი არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე და მალავს ამის შესახებ ინფორმაციას არ უნდა რომ მისმა რაღაც ამეგობრო სამეგობრო გაიგოს. გაიგო ეს უშრობის სამსახურმა.
ეს ადამიანი არაზრონებს, თან კარგად საბჭოთა კავშირისებურად, აი რაღაცა დასავლეთი უნდა, რაღაცა იმაშება. ცუდი აზრები აუტრიალებს თავში. რანაირად შეიძლება მომხდარიყო თქვა ამ ადამიანზე ზეწოლა? ჩაულებრივად, აღარაფერი ძნელი არ იყო. Თუ მასალები გროვდებოდა მაშინ იყო არაკანონიერი კრიმინალური რამე გადაეცემოდა საგანძურო გაყოფილებას ეგრევე. ა მაშინ არატრადიციული სექსუალური ურთიერთობა საერთოდ კრიმინალიზებული იყო, ხო, როგორც მახსოვს? რა თქმა უნდა, ხო და თუ ეხლა დაუშვათ მე მომივიდა ინფორმაცია, რომ აი ეს პროფესორი უნივერსიტეტის მეორე პროფესორი შეხვდა. Ну и რა, შეხვდა. Მაგრამ მე კი ვიცი, რომ ის მეორე პროფესორი ზარაზულებს ისე როგორც საბჭოთა კავშირის წყობასა იმაზე. ესა დაგება. Მაგრამ ეს ჯერ კიდე დანაშაულს ანიშნავს, არა? აი რა ილაპარაკეს, როგორი ილაპარაკეს, არა? აი ეს ინფორმაცია რომ მოგივა. Და შემდგომ უკვე ამას შეადარებ, უკვე რაღაც საქმე დგება, არა? Даже რაღაც არავინ არ დაშინა იმისათვის, რომ ვინმე სანე შეხვდა და რაღაცა თქვა. მოქმედებისათვის იჟებოდა, მოქმედებისათვის ხო? მოქმედება იყო ის, რომ მაგათაც სადღაც მესამე ადამიანი თუ შემოუერთებოდა და იმასაც დაარწმუნებდა, რომ საბჭოთა კავშირი ცუდია, უკვე იყო მოქმედება. მოქმედება იყო პროპაგანდა, გავრცელება ფურცლების, მეჭობა გავრცელება პროგრამაციების. ახლა აფეთქებები და ისინი არ იყო, მხოლოდ მარტო ის იყო. მეხმა რუსეთში კი აფეთქებებიც იყო და სხვა რაღაცების ანტისაბჭოური საბჭოთის წინააღმდეგ, მაგრამ აქ საქართველოს ისეთი რაღაც არ მოხდა. თუმცა ჟვანიას აფეთქებებს თვლიდნენ ვითომ როგორც ანტისაბჭოთა განწყობილებად, მაგრამ ის იმდენად აუტროფი იყო, რომ ეს შემდგომში აღარც მიიღეს ხედველობაში. ანუ რა იყო ჟვანიას საქმე, ჩვენ მოყურებელმა ის იცის რაღაც დონეზე რამდენიმე ლაპარაკი ჩვენ ხალხაცებაში, მაგრამ ზუსტად არ აუტროფი პიროვნება, რომელსაც მინუს 6 ქონდა ხედველობა, თითქმის ვერ ხედავდა. ვერ ხედავდა, რატომღაც თვით განათლებული ქიმია და ფიზიკა ქონდა ძალიან შესწავლილი. ამეცადინებდა სხვადასხვა რაიონებში, სხვადასხვა რაიონებში ცხოვრობდა, მოგზაურობდა და ნუ შემზრე ოჯახებში ბავშვებს ამეცადინებდა სკოლის პროგრამაში. ასე მაგალითად მე მომიწვია ღმისაგანზე ერთი წელი გაგრაში მუშაობა, რადგან გაგრაში მუშაობდა თითქმის მთელი თითქმის ნახევარი გაგრის დაკითხვა მომიწია იმ დროს. რა ქნა ამ კაცმა? და რა არის საკითხი? რატომღაც ამ კაცს თავისი უბედურება, თავისი ავანტროფობა, სიმართლეა, ეგონა, თვლიდა, რომ ეს იმიტომ არის, რომ ცუდად ცხოვრობს და ცუდი ცხოვრების გამო მას არ აქვს საშუალება თავისას უღუნავს. ესე ვინ არის და რა დიაგნოზი აქვს ამას? ანუ არაფერი, ხოლოდ და ხოლოდ ეს. რას უნდა უღუნავს? თვალებს. თვალებს. თვალების უღუნავს ახლა მინუს 6 იმ დროისთვის ძალიან ძნელი იყო თუნდაც. გამოდის რომ ვინ არის დანაშე საბჭოთა წყობილება. საჩელება იმკუნალო, შეიძლება საზოგადოება. მაგრამ სადა კიდევაც თავიდანვე შეიძინა რაღაც ზღვის ლასტები და ის ვიცო გადაეცოდა თურქეთში, მე გადაიფიქრა. მე ამასაც ხო უთვალთვალებდით? არა, არ არის არის თვალთვალი, წარმოდგენა არ ხონდა მაგ პიროვნებას. ეგ პიროვნება შემთხვევით გაიხსნა ბათუმში, ვაპირებდა აფეთქებას და ისიც როგორ გაიხსნა, იცი? ფული მოითხოვა. მანამდე ააფეთქა რამე? მანამდე ააფეთქა სოხუმში, ქალაქკომისი. კუთაისში ქალაქკომისი. ააფეთქა რა? ახლა სოხუმში პირდაპირ შესასვლელი წინ. კუთაისში იყო ნაგვის უნდა იყო შესასვლელთან. აქ თბილისში თავრობის სახლის აი შეტები რო იყო, ეგ იყო ჩამონგრეული. აქ აპირებდა ბათუმში, რომ ბათუმში რომ აპირებდა
Ne etkoba? Uçuk azda moviz ada, kadar çıkıda pul yeşil ağır sakmi ada. Moit kova pul, miyutan es pul da. İnden ad eşmak iko şezir oğam pul yanad ima. Teytoyda gakırma. İster o arit sodit mi niko sakın? Hala, teytoyda gakırma. Maga ertat et iraz şezir oğam rozuşu şeba. Teli es ubani tu rayoni. Kadaketa da kuçaşı bebe. Kuçaşı ayıqvanesi. Ve şemtkoyu dağmışlar o isi, o isi. Ne meri kayıksın ne ne kısak. Asırı kayıksın zalyan sakmi o zaman etmede kalkan her şey gori çeyizadi. Apet gibi bir mi diyor da sakala uluşunu bir bisaz kova skova. Akı muşağım da agenti. Agenti Romeliç. Zülfası agenti o uçuşu bir sanacağız. Ağmaçın oldu. Hemzuhan el olup da iyi sakam bandası. Dur hatun biz motivi rayı o. Yerak işlerine bandi işekmine Yerak ez gülüs yapetkir de sen olmamış. Vori gayis postu yapetkir, bindi barat. O zaman etimde karşınız aerodromi, Sakarya uluşun o yapetkir. Sen yerakim tayyiz. Bu sadece tniye vermi kodan. Dimiton konu iki o yapetkir de biz. Zogan tayyiz, zogan ver tayyiz. İkide de aerodromi de tayyiz magalitad. Gayda, gayis postu da ver tayyiz. Որի զույցად մի դիոդա, սակմեր ուղգա այսնա, շեպտխոյիտի այսնա, ռոգոր շեպտխոյիտ, թյիտոն ագենտիս մոլանց է, անալիզի գաղուկ էտա միս շետխո մինևեպս, միս շետխո մինևեպս ապուզոզ ռաղթա, ծլեմիլու ե� Ano, apet ke bari gana ziko çay tutar, terör diyor. Arada şey var, burada karsan prodüne ne olur, kamu et anlat yer alır ya, ha? Oh, ara objekti, ko arada kurul objekt. Xşida sahur ben, uşisro biz daha çok adet çartulu baze, magalitat, iti tromet sakmize muqvasa interesi da sebep patonma vakt angma. Eklesiye standak avşire bulu sakmi, gayuz keratishvilis. Mandara rolü konda uşisro bas, tuğ karmanatıla da uşisro. Ne, ben şöyle pesler getirdim. Bitiyor ki rata şilosa daha kavis, rata sokru ama o ses bitsi. Magam, ne ver pesler getirdim. Bir de uşşo var, ma dar peyar umuşavya, muşa o da kolu da kolu. Eve de de şimdi prokuratura. Şeyle bay, mi eski de az monatsel olur. Magam, ne çenesi de sıkma milyar. Sonra da rakam şiir yarısı bu da, uşuşturuyoruz da eklesiye şoriz. Mütero, uşuşturuyoruz da kola per sehe bu da, kola per tan kav şiir konuda şey uzunabeli ama eklesiye şi de sağdın yar konuda. Uşuşturuyoruz, rakam file bayı o, Romeliç, konu, Romeliç, eklesiyse, Romeliç'e de bu da, damo işle gitme var, sahili. Eklesiyse agento. Hadi, eklesiyse agento, hadi, eklesiyse. Tam kumarı tu, şef salleli, sonra da git herat sizse ko. Çupi, didi çupi yani ko, su sami o trikatsi ko. Rast sakmıyor oldu, lukur sakmıyor oldu, me, bak biz bu şeyleri koyduk da, eklesiye sami maşı şahe var koyduk. Ասեր ես այնտերես ոսակ մի մպեորի եչ իրոնիթաց հավարավ դոտ ուշիշրով է դա այնտերես տեպոդա, դա ալբատ միս թեմազ եսիքն է բոդա, իկո թյությունավիս բիճևի սակմը։ Հա պրոբլեմակ թյությունավիս բիճևի սակմ է Ну, рогол мохте да мохтен, магазин е цаке гетки бери туми не бавш, ти ти наши. Тавари раарис, родесас, ти ти нава, уганда ицко, се мо бруне баде дашева, и се ни михне ро, наши цико сакме. Да, сто адесан гадацко да каре би загема, гачаре бам де ро, ами сашили бам јеца, Zalovan ebi suyuru, tüçüren bir şeyse, egeri bir miyak olacağız. Ben ada edesim, ada vardır ha, eskolojik ada var.
მათან ერთად იყო გოგონები იყვნენ, რომელიც საქმის ქუში არ იყო, წარმოდგენა არ ჰქონდა თუ რას აპირებდნენ და ის ის იყო ეს მოგზაურობა და გეგმინ. და ორი გოგო იყო, რომლებიც ჯერ ერთი განმოხტა ღიაგარები და გაჩერებულიც უკვე და ფეხი მოიტახა. Meora sayıkmana kış tanışmıyorum bir kontrat ne aşkıysa da dayıçkıysa, boyu kalas, çönemde sağıda es. Ay maşin muhta mağiz kamuk itfala da getiyor. Bu aşla da getiyor rashi muhta, muhta i maşin o vini ikone rai ikone sayıda ni ikone kari, et kasa gibi aşla. Aşla iki şevan adı rol telegramı iki çıda getiyor bu çönemde. Ay sa arayı alba sayıntereso. Sadece şevan adı. Aeroportçı. Santoro mu isulu ayko misal. Zarashi bodai. Hem fakti burat da hemzgan olay diye hele ver hemzgan olup da. Ma gangal gude bak i gaz ayko. Çeni zale bir tabi ne bide seçilasa uarit ko tüçünün şikezi seçilas. Dayloden muskoydan çamuslas spesnasız. Ya spes armo edine. Şatışarız da, daha gitme sok miyor, şu otanı bol momenti, şemeye gitmiş, sen yazıktın. Evet, hayır, şem yazıyız, şalp nidam tarda var, şeçilam etki tutun her şeyin de, isi yarıya gam gelip ulu bir metki. Hoda, sorry kalım etki, hoda, egez mi yıksa, dahil oda Moskovi'den, sözün adı çamosu, sana hudnu çoçu gal muhtu skola verin. Kandil kaçı kadar hiç olam operasyon izdiriz? Kanda hiç ola, eti, eti de gitarı... Stuardesa. Stuardesa, eti bort mekaniki, mekanikosi. Amatkan, eti kanda hiç ola, hiç yok etsikleşi. Ama sayıdırsa hiç yok onu. Telidre mere, ben beni yarık onu, ormuz katsandık otoğrafı, Nakit komün dinari o kadar da. Sadece sadece parti bir gama olun da. Yetme kadar çıkartan magalitat şeyşin anda parti ulu biletiz kadamalı. Ragaz ikizines, ragaz az mala olsa upo es parti ulu biletiz ya aycüle şeyç ama. Şeyç ama. Zavri? Parti iz bilet, o şeyç ama şey zahmet yine parti ulu biletiz kayı magali kartonik konu, kartonik konu da geldi. Ve oraya მოწმე იყო, რომელიც ყობოდა, რომ ბავშვიანი მოწმე იყო, რომელიც ბავშვი ვერ გააჩერა, ტირის და თხოვა. ვიჭებო წყალი მომაწოდე გავაჩერე, ის ან უყვიროდე გააჩერო, წყალი მომაწოდე გაჩერდებო. ქალო, აი ქვედა ნაწილი, რისვის გაბიო. მოშალი, მოშალი, მოსე, მოფსი და დაალევინო. აი ამას რომ ადამიანი იკადრებს, იკადრებს. იმას როგორ შეიძლება, სხვანაირად რაღაცა კარგის ფიქრი. Olas ağaçsa ya, mere gama ikonas, bitom gümüle bir, atom dağhırtız. Şeyle varç mehmet takma bir. Dağhırtız, bana dağhırtız mokli, yiko, mikane buli da. Gama ikonası misal için, albatro, sıkıpsa da, sıkıpsa alonso ne boza, esma kende ba. Tonsa manamda yiko, samozda tormeçki yiko goni, Pribaltik ile bir ikonu goni, umarız gayet atsız tütün abi, Tasos Türkiye'ki ama şu değil kola. İçi eksak. Zogada tabii. Tabii den mere Amerika şey, mere mam, şimdi mam mama mı kola da hari ye. Erles, ne bunu esonunla vida. Ne interesi masak vida çamuslamda. Nasıl? Bu Aysa, şu aramına gitmek olsak. Magalitat me gamigia rom qolasi naklebi mtkitsebuleba arsebobda sasuliero piris mimart. Sasuliero piri iqo mag suli chandgmeli, suli chandgmeli ya damgegmavi. Rodis ra una gaketebuli, rogo una chesundiga tetinash. Rogo una evokmedat. Rodas miaxseldan uchkhoet is territorias ra una gaeketebia da. Meti ekhla ra naklebo. Ega naklebo titkhna. Naklebo egario titona matan ertad artsavida. Ჩვენ სამისად ვერც ძალადობაში ვერ მიიღებდა მონაწილეობას, რაც თვითმფრინავში შეიძლება ხდებოდა. ბოდიში მაგრამ დაგეგმარება ძალადობა არ არის. არ არის დაგეგმარება. როგორ იქნა მოპოვებული მტკიცებულება მისი ამ საქმეში მონაწილეობის შესახებ? ეს უკვე იმათგან ჩვენებებით. ჩვენებებით.
მათი შენებებით. Მე ხა დიდი მონაწილეობა მაგ საქმეში არ მაქვს მიღებული. ჩემი მონაწილეობა იყო პირველ დღეს აი ეს მგზავრების დაკითხვა მოწვევის სახით და შემდგომში ყონდა ეპიზოდი თუ როგორ შეაქციეს მათ აეროპორტის ტერიტორიაზე თვითონებში შეერაგებულა ხალხი. აი ეს ყონდა. ეს ეპიზოდი მე შეისწავლე კარგად და როგორც წესია ჩაობარე 500-დან. აი ის რომ ხალხი ხელმოწერებს აგროვებდა მთელი ეს პროცესი იყო. ამ პროცესს რეალურად რამე მნიშვნელობა ჰქონდა ამ საქმისთვის თქვენი აზრით? საქმეს მეც ვეღარ გადაწყვეტ, მაგრამ აგროვდა იმიტომ რომ არც ერთი არ იყო გლეხის თუ მუშის შვილი. ყველა იყო გამოჩენილი ადამიანები, ინტელიგენციის ინტელიგენციის ოჯახებში გაზრდილები. არც ერთი არ იყო ვიღაც კულჩის ბიჭი. Normal halkız, Romanlarsan sese gir. Şez, su tavi su plat, rutsa undu da. Ekidat, sen su plat, asırlı kadar Roman çok aranki su undu da. Maga mat, kadaç kudu es kolot aset asırma, alba dimi satış no, ukro tavi eçene mi yata, ukro miyego uçko es. Alba tore, ise turistat asırma, şeyle bana rabiz açı et ola. Şevardnadze'ს მოთხოვნა რა იყო თქვენი დაკვირვებით ამ საქმეში? Şevardnadze'ს რა უნდოდა რომ დამდგარიყო? Şevardnadze ვერაფერს ვერ მოითხოვდა. Şevardnadze ვერც გადაწყვეტდა. აქ იყო საქმე, უმაღლეს სასამართლო იხილავდა, მაგრამ იყო კონტროლი მოსკოვიდან. იყო. დიდი კონტროლი იყო მოსკოვიდან. ხენი აზრით მოსკოვში იქნა მიღებული გადაწყვეტილება დახვრეტის შესახებ თუ თბილისში? მე მგონი უფრო მოსკოვში. მე მგონი. მაგრამ რა არის იცი? იმდენადზე საზღვრად იყო ჩადენილი ეს დანაშაული, რომ ვერ გამტყუნა მოსამართლე რატო გამოიტანა ეს გამარჯვება. იმდენი საზღვრობა ჰქონდა ჩადენილი. ესე ველურები, ველური არ მოიქცეოდა ისინი, ისე იყვნენ გამგელებ გამხეცებულები. რამ გამხეცა? ასე ესენი ვითომ ნორმალური ადამიანები, ნორმალური ოჯახის შვილები მე წარმოდგენდა. გამტკიცებულებები არსებობს იმისი, რასაც ლაპარაკობთ. აი მაგალითად ახალო საქმე ვიღაცამ ნახოს გაშალოს, შიგნით რას დაინახავს? მოწმეების ჩვენებები. და მოწმეთა ჩვენების გარდა გამტკიცებულებები არსებობს და ვინ არიან ეს მოწმეები? მოწმეები ერთი დაწყებული, დაიწყოთ თვითნავიდან, დაიწყოთ ახლობლებიდან, დაიწყოთ ნათესავებიდან, დაიწყოთ მეგობრებიდან, სკოლის ამხანაგებიდან, სტუდენტობიდან, ზოგი მსახიობი იყო მსახიობობიდან. ცოტა აწერე. და ეს წრე რას ამბობდა? ამ წრემ ხელი დაადო რომ ამათმა ეს ჩაიდინესო? ეს ისე ხო თვითნავში არის? ჩაიდინე, ჩადენა და ხელი დაადო თვითნავის მოწმეებმა. და პირველ რიგში მათმა მეგობარმა გოგოებმა, რომელიც აზრი არ იყო და რა ხდებოდა, რომელიც გადმოხდა თვითონ. მათ მოგცეს ყველა სურათი, ვინ რას მოქმედებდა იქ. მათ წარმოდგენა არ ქონდა. ისინი შემთხვევით მოხდნენ მაგ მაყრიოში. ისინიც ხო დაისაჯნენ? ის ხალხი ვინ შეხვდა? ის გოგოები არ დაისაჯნენ. არ დაისაჯნენ? არა. ეგ ის შემთხვევით მოხდნენ მაგ მაყრიოში, მაგათ მართლა ქორწილი ეგონა. ან მე მახსოვს რომ გოგოებიც დაისაჯნენ, უბრალოდ სხვა სხვა. ყველა არა, იქ პეტიაშვილი და ვიღაცები დაისაჯნენ. ეს არა. ეს ორი გოგო არა. და რა განსხვავება იყო ამ ორი გოგოს და სხვა გოგოების ქმედებებს შორის? რა რემს ამათი თანამშრომლები? მათ იცოდნენ და მონაწილეობას ღებულობდნენ. ამათ არ იცოდნენ ეს ერთი. არა, მაგალითად თვითონ ვინც ეს გოგონები, ეს გოგონები კი არ თლიანდნენ. ეს მაყრიონი გაატარა სამთავრობო სასტუმრო კასასკვირიდან გავიდნენ ესები. საფთორო. იქ თანამზრახველი ყავდა თვითონ თუ მოიცა. თანამზრახველი კი არა, ახალგაზრდა გოგო იყო, ახალი უცხოენების ქონდა დამთავრებული, ქალაქში ბევრი იცნობდა, კარგი ნაცნობობა ქონდა. აქედან ეს გოგონები იცნობდა, ქორწილის იმით მიადგენდა, ნუ ახლა ისინი მეგობრულად არც უფიქრია შემოწმება, ისე გაატარა ეგენი სუყო. ეგენი გაატარა. ლამაზი გოგო იყო, სახელად ნანა. ეგ ეპიზოდი გამოწვია, მომიწია მარტო მაგ საქმეში მე დააჩენდა, მე შეხება არც ჰქონია. და ის დააპატიმრეთ ის გოგო თუ რა უქედით? არა, გამო დიდხანს ესე კითხავდი, მაგრამ დაგეთხოვი მიდიოდა, შევისწავლე მაგის გარემოცვა ყველაფერი და
დაპატიმრების გარეშე გადაეცი უმაღლეს სასამართლოს. უმაღლეს სასამართლო გაითვალისწინეს და პირობითია მისა სამი წელი. პირობითია. ამ სამზე იწაჩი ეს ნამაზი გავგითხოვდა შვეიცარიაში. 30-იან წლებში შემთხვევით მოხდი. Şemtkoyut moktu. Türkçe bir kayra kasar gibi çasulu da sastum olmuş. Şeyde al nanas. Ne de yakla. Rakla o eçe bir sastum olu. Ma, rasa. Marmarişi makide sastum olu. Nereye hakine kayra. Mogu pera kadak o sani kası bir kayra. Sanki ona marmarişi yakla ilk vakit yakla. Şey itali yaşı tüme da şesi yaşı da. Sıra sıra Evropiş koyun. Beri sastum olu bir yakla. Ali kargat. Ne yakla. Ağabeyizle iş samsiliyeni bir o bitti saçıydı. Neyse ya çoğuluyma, ise güzeli deme. Şevard Nazir o midis de Patiyaşvili modis. Çünkü mit haritro, Araperi yarıçlıyor, mayız da mayın çoğuma gülüyor. Mevitsiro, Patiyaşvili ma Şevard Nazir kadrep tam zola da izko. Ya sonra, şimdi Samzale ulu oldu. Ara kakana şiko Araperi yarıçlıyor. Samzale ulu ki izko, Samzale ulu. Vinde rogo, ვინოგო მოამზადებს სადილს აი მანდ ვისკენარი უშიშროება მაგ ბრძოლაში უშიშროება არ არის ანუ ეს ხაბეიშვილის საქმეში უშიშროება არ არის და თელამ კორ ხაბეიშვილის საქმეში უშიშროება არის იმდენად ამდენადაც მან დანაშაული ჩაიდინა დანაშაული ჩაიდინა თელი კურორტის აგოსა სამზარ კურორტების შენობაში დიდი ფული მოტეხეს მაგან და რამდენი კაცი იყო იქ. ერთი სპორტული სკოლის დირექტორი იყო. ერთი, ну, იყო რამდენი. დიდი ფული მოტყდა მათ. მაგრამ მე როგორც ვიცი, უზენაესმა სასამართლოში ეს საქმე მოგებით დაასრულა ხაბიშულმა ესე ბაზოს. არასოდეს. დანაშაულის სახელზე იყო. აღიარება ჰქონდა, აღიარება ჰქონდა. რატომ გახდა აღიარება ჰქონდა თვითონ? კი. და რატომ იყო აქტუალური პირობითად რაღაც მომენტში ხაბეიშვილის დაჭერა, თქვათ. მაშინ, როდესაც უფრო ადრეც არსებობდა როგორც ცნობილია ინფორმაციები. შემოიება, თქვენ გინდა მე რაღაც ზემოთ შევხედო მაგსაგებია. მე მაგის არც დონე მქონდა. არც უფლება მქონდა, მე ფიქრა. ვინ რას აკეთებს ზემო ეშენოში? Ne konuda çemi? Sarsakuri konuda çemi. Davale var mı mesela pinata tasvirle bir. Abi de ne her git mi? Rahatte bu da, rahatlıkta bu da, rahatlıkta bu da. Ne magalı mı? Mi rebulma mı? Ne çilo ba? Sakvize patari zelu dayı bu ba. Mi mizga mi mizga mu zevesi? Patari zelu duşa maksenet romeli sakmaya. Eko. Minisa sabço sabço mare eko. Kaheti da mı diyor da mı da var ya. Dayı bu. დაიღუპა, ეგ იყო შევარდაძის დროს. ყველა ეგრევე ეჭვდა, აუ შევარდაძე მოკლა ეს უკვე. რა, შეშო გამოჩნდა გამოძიების დროს. რომ არ იყო კრიმინალი? არა, კრიმინალი არ იყო, შემთხვევა იყო უბედური შემთხვევა. უბედური შემთხვევა იყო, თანაც თვითონ იყო ძირითადად დამნაშავე. მაგრამ რა ქნია, კაცი დაიღუპა. მინისტრ საბჭოს სამჯობად. რა იცლება გორბაჩოვის მოსვლით და პერესტროიკით? უშიშროების სამსახურებს რა განსხვავებული მითითება აქვთ? აი პერესტროიკა დაიწყო და თქვენ რა შვებით განსხვავებულად? არაფერი მითითებული არ არის. ზელდება მუშაობა ისე როგორც არის. მაგრამ მე ხო გითხარი, მაღალ წრეში უკვე იციან რა ხდება. იციან რომ საბჭოთა კავშირი გაყიდულია და არის დასაქცევად მზად. Ეს იცია. ამის ემზადებიან. ემზადებიან. ეხლა თუ ანჩნევ ძირითადად დიდი ფულის პატრონი და დიდი საქმეების პატრონები, ან მათი წარმომადგენლები, ან მათი შვილები, ან მათი ნათესავები არიან. სხვა უბრალო. ეხლა ვიძინა ივანიშვილს თუ არ ჩავთვლი, სხვა უბრალო გნეს მაგდონეზე და მაგდონეზე არ მომიხსენია და მაგდე ფული არ უშოვია. Ya fikrim olur, kanal magazı binar ya, rato var ya, satarız.
და ვისი შვილები არიან და ვისი ახლობლები. ისე თვითონ გაინაწილებს ცელი საბჭოთა კავშირის ქონება და პერესტროიკამდე ცოტა უკან დაბრუნდები. მანამდე ანდროპოვი მოდის სათავეში. ანდროპოვი არის უშრობის კადრი. კი. და აი მაგალითად ჩემი მშობლებიც მახსოვს და ზოგადად ბევრ ადამიანს უთქვამს, რომ ანდროპოვმა ცადა საბჭოთა კავშირის გადარჩენა. სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებით და რაღაც გინდა ლაპარაკი გააგორეს ეგ. მოჩა. მე მოდის. და რა ცადა და საიდან ვიცით რომ გააგორეს? თუნდაც ახლა თქვენი ბოლო ინფორმაციით, მე ხანდახან სხვა ინფორმაციებსაც კითხულობ სხვა. Ну, იქ არის მონაცემები რაღაცები. ესევია ლიგაჩოვზეც მოიშველეს. მოიყვანეს საიდანაც, სოფლიდან ეს გარბაჩოვი. მეტი არაფერი. მოიყვანეს ის, ვინ ჭირდებოდა. ვინ მოიყვანე ახლა? ხوار ისქვი ჩვენი გზმება ამერიკელებმა. მე რა ის ვინ მოიყვა? მოიყვანეს. ვისაც ალბათ დაწყობდა ძალიან საჭიროებში დასლე გაიბეი. ალბათ დასაშლელიც იყო და იმიტომ მოხდა ყველაფერი თან. ვიღაცა შეხונה და ეშალა. ანდროპოვი მაგას არ გააკეთებდა. ანდროპოვი იყო. ანდროპოვი შე კიდე ბრეჟნევის დროს უპირებდა მაგას განადგურებას, მაგრამ ვერ განადგურეს, იმდენად ძლიერი იყო. ამიტომ რა შეეძლო მართლა ქვეყნის მაგრამ არ მიცეს საშუალება. მე ჩემი პრობლემა არ არის ეგ, მე რა გააკეთა იქ და რა თუ დაიშალა ეს საბჭოთა კავშირი. თუ რამე გაინტერესებს მე ჩემს საქმეებს იმას მოვიყვებდა. დიდ პოლიტიკაში მე არასოდეს ყოფილა ჩართული და არც ვიქნები არასოდეს. იცით რა მაინტერესებს? დიდი პოლიტიკა არ არის, მაგრამ ცოტათი პოლიტიკა არის. დიდი პოლიტიკა არის. ნახეთ, ეროვნულ მოძრაობის წევრებს შორის შუღლი რო არსებობს და დაპირისპირება რო არსებობს, ეს ცხადია მაგალითად ეგრეთ წოდებული ღირსების სასამართლოთი და მეორე პროცესები როგორც გამეთარდა. ის იმაში რო ესენი ერთმანეთს ვერ იტანდნენ და დაპირისპირება არსებობდა. უშიშროების რეალური წვლილი რა იყო? თქვენ დაკვირვებით. ეგ მაშინდელს იძახეთ თუ დღევანდელს? მაშინდელს. 80-იან 90-იან წლებში. უშრობის წინა გითხარი კიდევ ასრო მხოლოდ და მხოლოდ საბჭოური სისტემის წინააღმდეგ ბრძოლა ბრძოლის წინააღმდეგ ებრძოლათ რა ხო რა ერთმანეთს როგორ აპირისპირებდა თუ აპირისპირებდა აპირისპირება ერთმანეთს არ ყოფილა დაპირისპირებს ეგ თვითონ აპირისპირებდნენ ერთმანეთს იმდენად რამდენად ადამიანს ყოველთვის აქვს რაღაც რომ მე მეტი გავაკეთე ამ საქმეში შენ ნაკლები და აქ ხდება მაგათი შეჯახება ეხლა რასაც სისტემა იყენებს როგორც წესი თავის ასარგებლად. სისტემას სულ აჭირდებოდა თვითონ თავისუფლებას მე ჩაგერავდნენ. აი მაგალითად ირაკის წერტელს რატომაც მეცდებოდა მაგაზე და ძალიან განვითარებული ვიცი ხო მაგრამ ეუბნებოდი ნახევარი მხარე განვითარებული რა ნახევარი არა. ვინეუბნებოდი? მე ეუბნებოდი და ეცინებოდა წინდა იმას ეცინებოდა ამას ხო და ამას მე რო ვებნებოდი, ამას მე რო ვამჩნევდი, სხვები სხვა ამჩნევდნენ. ამიტომ ხო ხდებოდა მათ შორის შეჯახება ამ საკითხებში. რომ შენ ნაკლებად იცქიეს, მე მეტად ვიცი. ხომასია. არაფერი აქ უშრობა სულ აჭირდებოდა მათი შეჯახება, თვითონ ეჯახებოდნენ ერთმანეთს. აი ეს ალოცით შეიძლება თქვენ არც მონაწილეობდეთ, შეიძლება მაგრამ ინფორმაცია გაქვთ. ღირსების სასამართლოს დაგეგმვა და მისი ტელევიზორში გაშვება, საბოლოოში როგორ ხდება? რა ოპერაციაა ეს? ღირსების სასამართლო. აი ღირსების სასამართლო, სადაც საქმის გარჩევა ეროვნული მოძრაობის წევრებს შორის არის ასახული, რომელიც აქედან ცოტა ხანში ტელევიზორში ხდება. მე წარმოვიდა რა ახახს. წარმოვიდა რა ახახს. აჰა. არაიტარი ღირსებაზე ლაპარაკი. არა, მე გულისხმობ ღირსების სასამართლოში, როცა ირჩევა ზაქარია ლურსმანაშვილის არის თუ არა ვიღაცის აგენტი ეს თემა გემახსოვრებად გაბისკირიას ბინაშია გადაღებული თუ არ ვწდები თელეკანალში ეს შინაურები თუ ერთმანეთში პაეკრობენ ერთმანეთში ჩხუბებიან ეს სხვა არის ოფიციალური სასამართლო მიეგასეთი არის არა ოფიციალური არა ეს იყო ამათი კამათი რომელიც მე მოხდება პირდაპირ ეთერში ну ახლა მაგათი კამათი ახლა ბევრი ვინ რას კამათობს საქართველოში ყოლა უნდა ვიცოდე არ უნდა ვიცოდე რა ვიცი
კეთილი ჩვენ გადაცემა ბოლოსკენ მიდის და მე იცით რა მინდა გითხოთ რომ თქვენი აზრით რა შეიცვალა საბჭოთა კავშირის დანგრების შემდეგ უშიშროების სამსახურის მუშაობის პრინციპებში? აი მაგალითად თუნდაც მას შემდეგ რაც ჩამოყალიბდა რაც მივიღეთ, რითი განსხვავდება არსებითად პრინციპულ დონეზე საბჭოთა კაგებისგან? იმ დროს ბევრი ინტელექტუალური ხალხი იყო. Ბევრი გამათბული იყო, ბევრი ცოდნე იყო. Ბევრი კარგად აზროვნებდა. Ქონდა უნარი აზროვნების. დღეს ეს ყველაფერი აღარ ჭირდება მაგრამ. არის ყველა ქუჩაზე, ყველა სახლთან არის კამერა, ყველგან არის დაკეთებული მოსასმენი. სულ არ იყო გაუძლებელი და სულ არ ქონდა იურიდიული განათლება, სულ ადვილა გამოიძიებ ყველა საქმეს. ეს არ განსხვავება. მაშინ რთული იყო საქმეების გამოძიება, მაგრამ გამოუძებელი, გაუხსნელი საქმე არ დაჩენილა. არ დაჩენილა, ყველა საქმე იქცნებოდა. იქცნებოდა იმის გამო, რომ ნიჭიერი ხალხი იჯდნენ თანამშრომლებმა და მუშაობდა ნიჭიერი ხალხი. კორუფცია როგორ იწყება ამ სისტემაში? მე მაგალითად გამიგია, რომ მათ შორის ის ბიზნეს, რომ ვინც აკონტროლებდა, ის ხალხი იყო კორუფციაში გარეული უშიშროებაში. კორუფციაში გარეული ხალხი იმ დროს არ არსებობს. თუნდაც 80-იანების ბოლოსკენ. არ არსებობს. კორუფცია შეიძლება ეჭვით, მე მაგალითად ერთ ადამიანზე ქონდეს ეჭვი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს კორუფციაში იყო გარეული. კორუფციაში ვერ გაერეოდა და არსა. მანამდე ინაური იყო ხელმძღვანელი, ვერ გაერეოდა და ახლა ინაური რომელში წავიდა 88-ში წავიდა. იმის შემდეგ უკვე აირია, დაირია ყველაფერი. ვირას აკეთებს და არავინ არ იცის. გუმბარიძეც უშიშროების კადრია. უშიშროების კადრია, ცეკას კადრია. ცეკაში იყო განყოფილების გამგის მოადგილე. ანუ ის არ ყოფილა უშიშროების თანამშრომელი? არა, განყოფილები გამგე. ადმინისტრაციული განყოფილება იყო. იმის განყოფილების გამგის მოადგილე იყო. რამდენიმე მოადგილე არსებობდა, რომელიც შემდგომში ხდებოდა ან მინისტრები, ან ეგეთი. Ministre, samjet loyqo ministre. Bu vaiz saytes pronova yo. Kargat itsnobi akhlos, mara ministre danishis cheba advokats vegar mitsnoba. Khametsina. Rato vergai, guvadeba savshi sogiers ragats. Agarikadva dabaldones ragats. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Rame kho araris iseti, romeli an sakme, romelits me ar makhsos, an gamomcha chemi როგორ გითხრათ ახალგაზრდა ასაკის გამო, მაგრამ თქვენ თვლით რომ მნიშვნელოვანი იქნება ჩვენ გადაცემა? მე ეხლა ძირითადად უშრება ბოლოდოს კი არა, 70-იანი წლების ბოლოს მუშაობდა ძირითად კონტრაბანდაზე. ფოთის კონტრაბანდა იყო, ყველა გემი შემოდიოდა კონტრაბანდით, თევზაჭერის საინერები და ძალიან დიდი ოდენები. და კონტრაბანდა იყო რა ტიპის? კონტრაბანდა იყო, ესპანეთიდან შემოკონდათ გაზი, გაზოვიეთ ახლა კასიკებს, გაზის პატარა თავსაფრები, აი მოჭაჭური დაიჭედი. მოჭაჭური დაიჭედი, შეიძლება კოლოფში ჩაგედო, ასადის და იშლებულა დიდი გამოდიოდა. იყო ფერად-ფერადი. იქ ღირდა ძალიან, ну, კაბიკები რიცხვან, კაბიკები რო თავისი მეზღვაურ თავის ხელფასით შეეძლო ერთი 10,000-20,000 სალიაკი და ჩამოეტანა. ჩამოეტანა, მაგრამ პრობლემა იყო იმის შემოტანაში. სადღაც მალავდნენ, ზოგი კედლებს ცდიდნენ იმაში მალავდნენ, ზოგი ავზებში იმის სალიაკის ავზებში და ეგეთერა. შემოქონდა და დიდი ფაზიც ჰქონდა შუა აზიაში. თითო ცალი რო გაიყიდა 3 და 5 მეტრამდე, თქვენ წარმოიდგინე 20,000 რა ხალხი ფული 10,000 მეტი იყო. ეგ დიდი ფული იყო იმ დროს. ერთ მარო შემოიტანა, მეორე მიყვა, მეორეს მესამე და ერთი გემი იყო შოტოლოსველი, მთლიანად დაიჭრა და ჩამოეწერა იმ და ყველგან კონტრაბანდა იყო. ეხლა ეს რატო იყო ვთქვათ ისეთი უშიშროების ამოცანა, რომ აი ამ რაღაცასთან ებრძოდა? ეს შედიოდა სისხლის სამართლის კოდექსში, შედის. არის ცალკე განყოფილება, რომ რა ეკუთვნის უშიშროებას, რა ეკუთვნის შინაგან საქმეთა სამინისტროს, რა ეკუთვნის პროკურატურას გამოსაძიებლად. ჩვენ
როგორ გითხრა? ჩვენი ვალდებულება იყო მაგათი გამოძიება. ხო, მაგრამ მე მახსოვს რომ თელი, ანუ ჩემი მშობლები ყვებიან ხოლმე, რომ თელი ქვეყანა ესეთი შემოწანტანილი ჯინსებით და სხვადასხვა რაღაცით ჩაცმული დადიოდა, სტუდენტები განსაკუთრებით. სოხუმში სწავლობდნენ ჩემი მშობლები. და პირობითად თუ ეს მაინც იყო და მაინც ყიდულობ იცოდნენ ადგილი სად უნდა ეყიდათ, იქ ებრაელებთან უნდა ეყიდათ, ბერძნებთან, ვიღაცასთან უნდა ეყიდათ. მაშინ რა აზრი ქონდა, თუ სადღაც ეს იყიდებოდა და მაინც იყო, ეს ხო კონკურენტების მოშორება გამოდიოდა ვიღაცისთვის და არა ვთქვათ რაღაცას დამძოლა. ეგ არის სახელმწიფო წყობი და სისტემის ამბავი. მე რატო ვიკითხე? მე ახლა კონტრაბანდა შემოკონდოთ, თუ ესე იგი გამოჩნდებოდა, რომ კონტრაბანდა არის, დადგენდებოდა კონტრაბანდა, პასუხებაში მიეცემოდა, არა? ეხლა თუ რატო შემოკონდა და როგორ შემოკონდა, ეგ უკვე ჩემი საქმე არ არის. ეხლა იყო დრო, როცა იტალიური ნეილონის პროშები იყო მოდაში. ესე იგი, მაგის გულში იზრდებოდა ახალგაზრდობა რა. იზრდებოდა ახალგაზრდობა. წავიდა ის, არავის აღარ გახსენებია ეს პროში, მაგრამ იყო, რომ თითქმის ყველას ეცო, საიდან? სახელმწიფოს არ შემოკონდა რა. აი, ამ გამოცდილებით რაც გაქვთ იმ დროინდელ უშიშროების სამსახურში, რა შეცვლიდით? რა იყო იქ არასწორი რაც? იქ არაფერი შესაცვლელი არ იყო. ისე იყო აწყობილი, უკვე აწყობილი. ომის შემდგომი პერიოდი, ომამდე შეიძლება ბევრი დანაშაული მიწვის უშიშროებას. ძალიან ბევრი დანაშაული. აი 50-იანი წლების შემდეგ უშიშროება დადგა რაღაცა სწორგზაზე რა. სწორგზაზე სახელმწიფოებრივ და ფიქრობდა რა სახელმწიფოს და ხალხის გვერდზე და რა სანე ვიღაც ბელადის დავალებების შემსრულებელი. აღარ იყო ვიღაცის დავალებების შემსრულებელი. 50-იანი წლების შემდეგ რომ მანამდე რომ ეხლა უშიშვება ეზიზღებოდა კიდევ თანამშრომელი, ეშინოდოთ კიდევაც მისი ეშიში იწვევდა რა თქმა უნდა, ხათრსა და შეიძლება ვითომ სიყვარულს. მაგრამ ეს შემდგომში ეს შიში ხო გაქრა. შეიცვალა წყობა ყველაფერი, შიში გაქრა. დარჩა ზიზღი. ამიტომ არის, რომ მერე ლაპარაკი მიდის, რომ უშიშვება ასეთი იყო, უშიშვება ისეთი იყო. კი, კი, რომ გამოვიდეთ ხუჩაში, ყველა გვერიდებოდა, რატომღაც ყველა გვერიდებოდა, რომ გაიგებდა რომ უშიშვების თანამშრომლებმა უფრო გვერიდებოდა. მით უმეტეს, არავის არაფერს არ უშაიდით. ისეთივე ახალგაზრდები ვიყავით, ისეთივე ადამიანები ვიყავით, ისეთივე ვიყავდა ქეიფი, კინოში წასვლა, დროს გატარება როგორც მათ, მაგრამ რატომღაც რაღაც ჩვენ რომ უშიშვებაში ვიყავით, ჩვენ უკვე რაღაც სხვა ვიყავით. ნაციანდიას არ შეეფერებოდა, არ ხია. როგორ გააიხსნით ხაიანო? ეს ცხოვრება უნდა გაიარო ყველაფერი და დაინახოთ. ეს სიტყვით ვერაფერს ვერ გაიარო. გარდაცვალებები, რომლებიც არ არის სათანადო წესით საზოგადოებაში ყოველთვის ტოვებს გარდაცვალებაზე. მარტო კოსტავას თემა არა. დიდი ეჭვი მქონდა. დიდი ეჭვი. და სხვათა შორის, ეგნი რომ მოვიდნენ, რა ქვია, შევანაზე, გია გავსახვი, გია ჭანტურიან და ამერიკა და თხოვანო შეიყავ. მივედი და რა არის იმ გიდა? მოდიო მანამდე რამე თანდობას დაიკავებო. დაგვეხმარე ამ საქმეში გახსნაში, როგორ დაიღუპა კოსტავა. მეუთხარ მე ვიც, ხვდები როგორ დაიღუპა, მაგრამ მე მას საქმეს ვერ მივეკარები ახლოს. და ვინც მოვა შენთან და გეტყვის, რომ ამ საქმეს მე გამოვიძიებ, ის არის მაგის მკვლელი მეთქი. და ამი დაეშვება. და ორი კვირის შემდეგ ამერიკა ჩემთან მოვიდა კაცი. რომელმაც მითხრა, ამ საქმეს გამოვიძიებ. რომელსაც არ ეხება მაგის გამოძიება, მაგრამ მთხოვა. თქვენ ფიქრობთ, რომ კვლელობაა და არა უბედური შემთხვევა? კვლელობა. კვლელობა რამდენად ეხლა? მანქანა კარგია? მანქანას დაუზიანეს რაღაცა. სამოხურჭო სისტემა. მანქანა
გამოწელდება წარმოხდა გვერდზე მიწვა რა. გვერდზე მიწვა მანქანა. ამ დროს იქ 1 კილომეტრი იდგა უკვე საცრობო დახმარების მანქანა რატო? საცრობო დახმარების მანქანა ეგრევე მოდის. გამოყავთ მანქანიდან. Mankan esegi sasrafı mankan sasrafım de az önce sakat sezde uykete ben nefs eşeğat mankanış. Eğer modda ipik mi na ona ipik ruhat ramok. Ne şeyler var o zaman dediğim prosedür at şeyler var. Şeyler var. Ne olmaz mankan. Şeyler var. Çat arabulu abd kuat sikdili. Şeyler var. Arap peri ramazı var. Maşın kuat ya çat arabulu. İmi de cegi de sabçul tobile var. Arak sen ne interesin? Ramoğu akosta var. Eseni moşullebi arayın da, her zaman da interesant. Mitumedes, amaçolis, şugliye, ziyadis amaçolis. Tarak sağlara interesant. Ramok da iyi. Verse, ekol şey de var. Çıkaydı da, padi bile bir yazı okursa, tamriko çıkaydı da okursa, saçırsa nisin için. O şey de bu da izleyemez. Arayavis, halli, arukli, arayavis. Saat kopaşık da var, sakalazı bir şey. Çavcavaz yatıyorsa. Tavdeba magi teli egi istoriya. Da mere atom gaz hayda gaz gajo da informatsiya ro am qola pepsi sadgas rusul spetsa na sag miglebuli monatsiloba ga. Rusul spetsnazi vashindeli kommunistebi ars dapatishenda ars moitsvenda da ars zainteresebda Kostavas eges imdo Kostava rogorts belad belzarnobiboda. Rogorts supta ნამდვილი დაგდი ადამიანი და ქართველი კაცი მართლა იყო და გაჩება კიდევაც. მაგრამ როგორც ბელადი და როგორც პოლიტიკოსი ის ვერასოდეს ვერ იქნებოდა. და არც არავისერ შეიძლება იმის. ნუმალმალა გემამდეს. არა ზვიადი იცით რა მაინტერესებს რომ ვინ შეიძლება და ყოფილიყო თქვენ ფიქრობთ რომ ეს შეიძლება იყოს ara ubeduri შემთხვევა არამეთქველობა ვინ შეიძლება ყოფილიყო მისი სავარაუდო ჩამდელი ფიგურალურად ნუ არ ვიცი კონკურენტების სისტემა საქმის გამოძიება არა საქმის გამოძიება მოითხოვა კიტოვანმა და რატო უნდა გამოეძია კიტოვანი რომელი გამოძიებელი არის ეხლა უკვე ეჭვადება რა შეიძლება არაფერი შეხარ არ არის შეიძლება უნებურად Utino khatar tsamots legeti ragats, magra tsamots magra. Tsamots ta ra ro gamozeba minda, va tsamots. Sheileba tsamotses, kho sheileba qola pekhneba. Adamiani ver sazqvas vodis ras laparakos. Magra ek chemtis ikos su sva ragatsas nishnoba. Radgan me tsina sankoda natkhomi ro is amas moitkhos am sakmis gamozebas. Is ikneba, davnasha. Rato ikneboda is damas. Imito ro me ro es sakmis gamozeba damesko. Mes mimaqolebde mat. მე ბევრ რამეს ვარიდე თავი მე 92-ში ხედრიანი მოვიდა თუ არა ეგრევე საქართველოს გამჩენებული ვარ ეგრა უცხოში თორე მე ახლა ყოფილიყავი 93-ში პატარა ძმა მომიკლეს ხედრიანმა მე კიდე ორი თანამშრომელი გააგურეს მე არაფრის შუაში მე ყველაზე მეტი ინფორმაციის მატარებელი ალბათ ყველაზე მეტი ყველაზე მეტ საშიშებას მე წარმოადგენდი. შეიძლება მეც მიეყოლები. ანუ ხედრიონი დაზდევდა ზოგადად უშ. ხედრიონს ავალებდნენ, ხედრიონი აზდალებდნენ, ხედრიონს დაავალებდნენ ეს არ არის კაი კაცი და ვსიო. ხედრიონს თავისუფლად ატყობდნენ. ხედრიონი იყო იარაღზე მუსკულებს გადასულდა. ჭკუ არცაც არ ქონდა. იყო მე ხედრიონელი რომელიც ხვდებოდა რომ კარგად არ მიდიოდა მაგათი საქმე და ზოგი გადამავლას თხოვდა ზოგი ჩემთან ერთად წამოსვლას უცხოში და ეგეთ იყო ეგეთ მომენტებიც იყო წესიერები მაგალითად მდელი იყო მაგალითად ხედრიონელი მდელი ხედრიონელი გახდა დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მასმედიებისთვის